BMG ესეც 18 სექტემბერი ყოველას დილა მშვიდობისა საქმიანი დილა გათენდა სკოლისთვის მზადება უკვე ამოქოქილია და იწყება ხო და ჩვენც საქმიან დილას ვიწყებთ მერიამ ელიავას ბაზრობის განვითარების გეგმაზე ლავტენდერი გამოაცხადა თბილისში რამდენიმე უბნისთვის განვითარების ჩარჩო გეგმების შემუშავებაში ჯამში 1,300,000-ის დახარჯვა იგეგმება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილედ ნათია თურნავა დაინიშნა. საპენსიო სააგენტოს დირექტორად კი ლევან სურგულაძე შეირჩა. აუდიტის სამსახური მისი ინფორმაციით 21 საინვესტიციო პროექტისთვის თანხა საერთოდ არ არის ათვისებული. ქუთაისში სამშენებლო ობიექტების ინსპექტირებისას პროფკავშირებმა დარღვევები აღმოაჩინეს. ხო და აზარტული თამაშები ამხანაგებო შესაძლოა 25 წლამდე ასაკის მოქალაქეებს აეგრძალოთ. ამ უქმეებზე მართლა ძალიან საინტერესო ამბავი გაგვიზიარეს ბათუმელებმა. საინტერესო ბიჭი გაგვაცნეს, საინტერესო და საამაყოდ, სამაგალითოდ და თუ გოგიტა გობაძეს თქვენ ჯერ არ იცნობთ, ის შესახებ მინდა მეც ცოტა მოგიყვეთ. გოგიტა გობაძე ხულოს მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ ყველაზე მაღალ სოფელში დიდაჭარაში ცხოვრობს. სოფელი ზღვის დონიდან 800 მეტრზე მდებარეობს და დაბა ხულოდან 7 კილომეტრით არის დაშორებული. გოგიტას ოჯახში 6 ადამიანი ცხოვრობს და ოჯახის ძირითადი შემოსავალი სოფლის მეურნეობაში, მეურნეობა და გარემო და სიტუაცია ალბათ ადვილად წარმოიდგინეთ, მაგრამ პლატეზე მარტივად წარმოსადგენიც არ არის და კიდევ უფრო რთული შესასრულებელი ისწავლო სოფელ დიდაჭარაში ინტერნეტის დახმარებით ენა, მაშინ როცა ინტერნეტი არ გაქვს და ისწავლო ისე, რომ ინგლისურენოვან უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარო. დიახ. გოგიტა წელს სან-დიეგოს უნივერსიტეტის საქართველოს სტუდენტი გახდა. ბათუმელებთან ინტერვიუში ის ყვება, რომ სკოლაში ინტერნეტით ვერ სარგებლობდა, ამიტომ ვიდეო გაკვეთილებისთვის ინტერნეტს ტელეფონისთვის ყიდულობდა და ბოლო 1 წელიწადი გვერდით სოფელში რეპეტიტორთანაც იარა. შრომამ შედეგი გამოიღო. უნივერსიტეტი, რომელშიც სწავლისთვის სტუდენტებს ყოველწლიური გადასახადების სახით 20,000 ლარია გადასახდელი, გოგიტა გაბოძისთვის, როგორც წარმატებული სტუდენტისთვის, $6,500 თავად უნივერსიტეტი გამოყოფს. დანარჩენს კი სრულად ფარავს სახელმწიფო გრანტი. გოგიტა უნივერსიტეტში კონსტრუქციულ ინჟინერიას შეისწავლის და მისი აზრით საქართველოში პროფესიონალი მშენებლების დეფიციტია. პროფესიაც ამ ნიშნით აარჩია. იგი დარწმუნებულია, რომ სასწავლო პროგრამას კარგად აითვისებს და სან-დიეგოს მხარდაჭერით ამერიკაში წავა სასწავლებლად. იმედია უკანაც დაბრუნდება. ეს მხოლოდ ჩემი სურვილია. იქამდე კი ახალბედა სტუდენტი დედაქალაქში უნდა გადმობარგდეს, თავის 4 თანასოფლელთან ერთად იცხოვროს. ხო, მართლა გოგიტას კლასში სულ 6 მოსწავლე სწავლობდა და უმაღლეს სასწავლებელში სწავლა 5-მა გააგრძელა. იგი ამბობს ამ შემთხვევაში ჩვენი გმირი, რომ ამის თქმა არაფერში სჭირდებოდა მაღალმთიან სოფლებში მოსწავლეებისთვის საჭირო საგანმანათლებლო რესურსების მოძიება რთულია. ერთი კაცის ისტორია ბევრს დააფიქრებს. რიცხვები და ციფრები კი უფრო კონკრეტულ ამბავზე გვეტყვიან. გოგიტა გობაძეს კი საქმიანი დილის სტუდიაში ველი. მინდა მისი ჟინი წარმატებები ამ ქვეყნის სხვა მოქალაქეებისთვის გადამდები იყოს. იქნება ეს ჩემი პირველი კლასელი შვილი, რომელიც გუშინ წავიდა სკოლაში, თუ მამაჩემის თაობის ხალხი. ჯანი მოგცეთ ყველას მამაზეციერმა და ჩვენ შვილებს გამართლება და ჩვენზე მაგრა მიაწვნენ ამ ცხოვრებას. კარგი, გავაგრძელოთ ერთი ინტერნეტის თემა. მიმოვიხილოთ რა ხდება მის ირგვლივ. ბოლო 3 თვის განმავლობაში ინტერნეტი საქართველოს მოსახლეობის
65% იყენებდა, უпростоრად ამ დროის შუალედში გამოუყენებია. 1.3%-ზე ინტერნეტი 3 თვეზე მეტი ხნის წინ აქვს გამოყენებული და 34% საერთოდ არ ქონია ინტერნეტთან კავშირი. აი ესეთი არის სტატისტიკის სამსახურის კვლევის უმობელი შედეგები, რომელიც 2018 წლის ივლისის პერიოდს მოიცავს. დამაიმედებელი შეიძლება ტემპები დიდად არ იყოს, მაგრამ მოსახლეობის წილი, რომლებმაც ინტერნეტის ბოლო 3 თვის განმავლობაში ისარგებლებს, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 4.3% არის გაზრდილი. ამასთან ინტერნეტს მამაკაცები უფრო ხშირად იყენებენ, ვიდრე ქალბატონები. კაცებში ბოლო 3 თვეში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი 65.5%-ია, ქალბატონებში 62.5%. ქალაქში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი მაღალია, 75%-ს აჭარბებს, აი სოფლებში 50%-იც არც კი არასრული. სოფლებში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი ბოლო 1 წელიწადში 4.7%-ით არის გაზრდილი, ჯამურად 4-ით. კი საქართველოში შემცირებულია იმ მოსახლეობის წილი, ვინც ინტერნეტს საერთოდ არ იყენებს. ამასთან ინტერნეტის ყოველდღე ან თითქმის ყოველდღე მოსახლეობის 90%-მდე იყენებს, რაც წინა წელთან შედარებით 3.8%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. საქართველოში ინტერნეტით უზრუნველყოფილი შინამეურნეობის წილი 70%-ია და სხვათა შორის წინა წლის კვლევასთან შედარებით ეს შედარებით შემცირებული მაჩვენებელია დაახლოებით 0.8-0.9%. ინტერნეტით მოსახლეობის ყველაზე დიდი წილი მოხმარების კუთხით არის თბილისში 85.5%, შემდეგ მოდის აჭარა 80.3% და სამეგრელო ზემო სვანეთი 66%. ქალაქში კომპიუტერი შინამეურნეობების 78%-ზე მეტ აქვს, ხოლო სოფლად არასრული 51%. კომპიუტერს საქართველოში ყოველდღე, ან თითქმის ყოველდღე მოსახლეობის 82.3% იყენებს. არანაკლებ საინტერესო და სიმპტომატიურია იმის გააზრება, თუ ვინ რაში იყენებს ინტერნეტს საქართველოში. საქართველოში ინტერნეტს მოსახლეობის 92.4% სოციალური ქსელის მოხმარების მიზნით იყენებს, აბატონო. ასევე ინტერნეტის გამოყენების მიზნებს შორის მაღალია ონლაინ ახალი ამბების კითხვაც 52.5%, ელექტრონული პოსტის სარგებლობისთვის მაჩვენებელი 51%-ია, ხედავთ ჯანმრთელობის მოსახლეობის 51.6% ინტერნეტ ჯანმრთელობის საკითხებზე ინფორმაციის მოსაძიებლად იყენებს. საქონლისა და მომსახურების შესახებ ინფორმაციის მოსაძიებლად ინტერნეტს 30.8%, სამუშაოს ინტერნეტში 20% ეძებს, ინტერნეტ ბანკინგის სარგებლობისთვის ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი 26.1%-ია. წინა წლის მონაცემებთან შედარებით ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი თითქმის ყველა სფეროში გაზრდილია, თუმცა მაგალითად აი ელექტრონული პოსტის შემოწმების მიზნით თუ გასულ წელს ინტერნეტს 52.5% იყენებდა, წელს ეს მაჩვენებელი 51.9%-მდე შემცირდა. სხვათა შორის სოციალური ქსელების გამოყენების მიზნით ინტერნეტს ყველა ასაკობრივ ჭრილში მაღალი მაჩვენებელი აქვს. აგერ რომა ბადალიანი ჩვენი ერთგული და საქმიანი პარტნიორი სულ ასაკობრივ ჭრილში მეკითხება და აგერ პასუხი ჩემო რომა 15-დან 29 წლის ასაკის პირებში 95.7%, 30-დან 59 წლამდე პირებში 99.7%, 60 წელზევით 70.8%. ეს კი ბიზნეს და სავაჭრო სექტორში დასაქმებულებს განსაკუთრებით დააინტერესებთ. ოფიციალური რიცხვები ადასტურებენ, რომ საქართველოში ინტერნეტით ვაჭრობის მაჩვენებელი იზრდება. და სტატისტიკის მონაცემებით 15-ზევით ასაკის მოსახლეობის 20% შეუძენია ან შეუკვეთია ინტერნეტის და საქონლის მომსახურება ინტერნეტის მეშვეობით. გასულ წელს ეს მაჩვენებელი 16.7% იყო, ხოლო 2016 წელს კი 18.6%-ია. 2018 წლის ივლისის მონაცემებით ინტერნეტ ვაჭრობას უპირატესობას ქალები უფრო ანიჭებენ 21.8%, ვიდრე კაცები 19.3% და ქალაქში ინტერნეტ ვაჭრობით მოსახლეობის 25% სარგებლობს, ჩემო ბატონო, ხოლო სოფლებში არასრული 10%. ამასთან ინტერნეტ ვაჭრობის ყველაზე დიდი წილით 15-დან 29 წლამდე პირები გამოირჩევიან. სხვათა შორის ეს სტატისტიკა ძალიან კარგად არის ნაცნობი
ჩვენი ეროვნული ბანკისთვისაც, საქართველოს მთავრობისთვის და ბევრი მათი გადაწყვეტილება ახსნადაც გამოდგება, მათ შორის ღიად თუ მედიის გარეშე ნათქვამ არგუმენტად იმ ცვლილებებზე, რომელიც ონლაინ სესხებს შეეხო, თუმცა დღეს ამ თემაზე დაბრუნებას და დროში მოგზაურობას არანაირად არ ვაპირებ. ინტერნეტის ხელმისაწვდომობის პრობლემატურობაზე კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ, ბევრჯერ მიუბრუნდებით თემას და პროგრამას, რომელიც მთელი საქართველოსთვის ინტერნეტის წვდომას საქართველოსთვის უწყვეტ ინტერნეტ წვდომას უკავშირდებოდა. სხვათა შორის ეს ის პროგრამა, რომელზეც ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი საუბრობდა და დიდი ენთუზიაზმითაც, რომ მთელი საქართველოს ინტერნეტიზაცია უნდა მოხდარიყო. სამწუხაროდ ამ პროგრამამ ბევრ სხვა ინიციატივასთან ერთად ჩაილური წყალგალია ეს ყოველგვარი პერსონალიებთან ასოცირების გარეშე. დიდი ალბათობით არც ინტერნეტთან წვდომის პრობლემა აქვს და არც დაჭირდებოდათ პრინციპში ინტერნეტი ავტოპარკის შესავსებად მინისტრთა კაბინეტის წევრებს, რომელთა მფლობელობაში არსებული ავტომობილების სიაც ამ სიას თავად Forbes-მა მოუყარა თავი. მოდი ერთად გადავხედოთ. საქართველოს მინისტრთა კაბინეტიდან ვინ რომელი მარკის 4 თვალას ფლობს? მინისტრთა კაბინეტის წევრების უმეტესობას ქონებრივ დეკლარაციებში ავტომობილები არ უფიქსირდებათ. პირად ავტომობილს არ ფლობს არც პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. სამაგიეროდ ჰარლი დევიდსონის მარკის 3 მოტოციკლი. Bentley Continental, Ferrari GTO, Fiat 500, Mercedes-Benz AMG, Mini Cooper Clubman, Mercedes-Benz Viano. ასეთი შესაშური ავტოპარკით თბილისის მერი კახა კალაძე გამოირჩევა. ქალაქის მერს ჯამში 3 მოტოციკლში 73,000 евро აქვს გადახდილი და 6 ავტომობილში 175,000 ამერიკული დოლარი და 595,000 евро. რაც შეეხება მინისტრებს, მათი ავტოპარკი შემდეგნაირად გამოიყურება. გიორგი გახარია ვიცე-პრემიერი შინაგან საქმეთა მინისტრი. გახარიას საკუთარი ავტომობილი არ ჰყავს, თუმცა მისი მეუღლის მფლობელობაშია Toyota RAV4, რომელშიც 2016 წელს 22,000 ამერიკული დოლარი გადაიხადა. მაია ცქიტიშვილი ვიცე-პრემიერი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი. მის ქონებრივ დეკლარაციაში მხოლოდ ერთი ავტომობილი ფიქსირდება, Mitsubishi Pajero 2009 წლიანი, რომელიც მას 2014 წელს აჩუქეს. გიორგი ქობულია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. ქობულიას სახელზე 3 ავტომობილია Porsche Panamera GTS, ამ ავტომობილში მინისტრმა 2012 წელს 123,453 евро გადაიხადა, Toyota Land Cruiser 200-ში ქობულიამ 2008 წელს 83,000 ლარი გადაიხადა. Mercedes E-Coupe 2014 წელს მინისტრმა 2,140,148 რუბლად შეიძინა. დავით ზალკალიანი საგარეო საქმეთა მინისტრი. ზალკალიანს პირადი ავტომობილი არ ჰყავს, მისი მეუღლის სახელზე კი Audi A6 ფიქსირდება. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი პირადი ავტომობილი არ ჰყავს, თუმცა მის მეუღლეს ჰყავს Toyota RAV4, რომელშიც 2008 წელს 24,000 დოლარი გადაიხადა. მიხეილ ბატიაშვილი განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი. 2018 წელს მინისტრმა 83,000 ლარად შეიძინა Land Rover Range Rover Velar. დავით სერგეენკო ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი. სერგეენკომ 2015 წელს 29,200 ამერიკულ დოლარად შეიძინა Toyota Prado. ლევან დავითაშვილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი. მას პირადი ავტომობილი არ ჰყავს, თუმცა მის მეუღლეს ჰყავს Mercedes-Benz, რომელშიც 2016 წელს 19,000 ამერიკული დოლარი გადაიხადა. თავდაცვის მინისტრის ლევან იზორიას ქონებრივ დეკლარაციაში ავტომობილი არ ფიქსირდება. თია წოლუკიანი იუსტიციის მინისტრი პირადი ავტომობილი არ ჰყავს, მისი მეუღლის სახელზეა Audi Q7. დღეს მოქმედი ეკონომიკური გუნდის წევრი მინისტრები და მათი ამ რიცხვებთან რომელიც BMG მედიაში პირდაპირ გამოითხოვა კავშირში ნამდვილად არ არის 2017 წელს ყველაზე მეტი რეინვესტიცია ეს არის ის გამოთხოვილი მასალის ასე ვთქვათ შედეგები და მონაგარი საფინანსო სექტორშია განხორციელებული ამის შესახებ BMG-ს საქსტატიდან გამოთხოვილი სტატისტიკური ინფორმაციიდან ირკვევა BMG დაინტერესდა ეგრეთ წოდებული მოგების გადასახადის ესტონური მოდელის ამოქმედების შემდეგ განხორციელებულ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში რეინვესტიციის წილით და ცნობისთვის 2009 წელს 9 წლიდან საფინანსო სექტორის მონაცემები მოიცავს საბანკო, მიკროსაფინანსო და სადაზღვევო ორგანიზაციებში განხორციელებულ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების მონაცემებსაც. მოკლედ, საქსტატის მიხედვით 2017 წელს საფინანსო სექტორში 213,700,000 დოლარის ინვესტიცია არის განხორციელებული. შემდეგ მოდის მშენებლობა 151 მილიონი დოლარი. მოდი ვაჩვენოთ სრულად.
მესამე პოზიციაზეა დამამუშავებელი მრეწველობა, სადაც 121,100,000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა, მეოთხე და მეხუთე პოზიციებზეა კი სამთო-მოპოვებელი მრეწველობა და უძრავი ქონება, შესაბამისად 33,7 მილიონით და 33,5 მილიონი დოლარით. რაც შეეხება 2018 წლის 6 თვის მონაცემებს, წლის პირველ ნახევარში ყველაზე მეტი დაახლოებით 127,5 მილიონი დოლარის ინვესტიცია კვლავ საფინანსო სექტორშია განხორციელებული და საანგარიშო პერიოდში 74,400,000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა დამამუშავებელ მრეწველობაში, ხოლო ენერგეტიკაში რეინვესტიციამ 55,200,000 დოლარი შეადგინა. უცხოურ ინვესტიციებს შორის განხორციელებული რეინვესტიციის მოცულობით მეოთხე და მეხუთე პოზიციაზე არიან მშენებლობა და სამთო-მოპოვებელი მრეწველობა, შესაბამისად 33 მილიონი და 27,700,000-ით. ცნობისთვის 2017 წელს პირდაპირ უცხოელი ინვესტორების მიერ სულ 657 მილიონი დოლარის რეინვესტიცია განხორციელდა. 2018 წლის ორ კვარტალში კი 318,200,000. შეგახსენებთ, მოგების გადასახადის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი 2017 წლის იანვრიდან ამოქმედდა. რეფორმის შედეგად მოგების გადასახადით იბეგრება მხოლოდ განაწილებული მოგება და ინვესტიციის შემთხვევაში კი ბიზნესი მოგების გადასახადისგან გათავისუფლებულია. აღსანიშნავია, რომ ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი ჯერჯერობით ვერ სარგებლობს საფინანსო სექტორი. საქართველოს ფინანსთა მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით კი საერთაშორისო სავალუტო ფონდთან და საფინანსო სექტორთან კონსულტაციების შემდეგ გადაწყდა, რომ საფინანსო სექტორისთვის მოგების გადასახადის რეფორმა 2023 წლის 1 იანვრამდე გადავადდება. ნაცვლად 2023 წლისთვის გადაიევადება, ნაცვლად 2020 წლისა. ეჭვი მაქვს დასაბუთებული, რომ ეს გადავადება უფრო გრძელვადიანი იქნება. სხვათა ბანკებმა არ ამგონია და აი სადაზღვევო ინდუსტრიას კი აქვს შეკითხვები და ამ თემაზე პრემიერ-მინისტრთან გეგმავენ შეხვედრა სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით. ინდუსტრიისთვის გაუგებარია რატომ აღმოჩნდნენ რეფორმის მიღმა, რადგან სადაზღვევო ინდუსტრიას სხვა სექტორების მსგავსად ჭირდება მხარდაჭერა და კითხვას და კონსულტაციას. მე არ ამგონია წინ რაიმე უდგას ხო და მე მგონი არაფერი. იგივე რომ გაკეთებული კანაფის წარმოება კულტივირებაზე თუ რაც არის ამდენჯერ ერთი და იგივე სიტყვის უკან წაღება ხომ არავის დაჭირდებოდა 3 თვის განმავლობაში წინასწარ კონსულტაციები და საუბრები რო ყოფილიყო. ესეც ხო არ არის რუსეთთან ომის დაწყების ამბავი. ის ან დაიწყო ან არ დაიწყო საქართველოს და მე ეხა 7 ჯერ შეცვლი პოზიციას გადააკეთებ თუ რას იზავა ეს ხეს უკვე ვეღარ მოგიტანს. დამთავრებული ამბავია. არ და რამ დროს დამთავრება. ეხლა ვიწყებთ და ვიქოქებით. თბილისობის დღესასწაულისთვის მერია 1 მილიონამდე ლარს დახარჯავს. აუდიტის სამსახურის ანგარიშის მიხედვით აწარმოეს საქართველოში პროგრამული ბენეფიციარების შესახებ სრულ ინფორმაციას არ ფლობს. მომავალი წლიდან დედაქალაქში პარკინგი გაძვირდება. იდეაში გარდაუვალი იყო, მაგრამ სანამ დედაქალაქის პარკინგზე ვილაპარაკებთ, სანამ ჩვენ გვეძინა, უпроსტოდ კი არ გვეძინა, არამედ უმიზეზოდ და უშედეგოდ ვხიზლობდით ქართული ეკონომიკისთვის სრულად უსარგებლო თემებზე საუბრისას, ან თუნდაც პოლიტიკაზე. გუშინა ესეთი ამბავი მოხდა შუაგულ გერმანიაში. დიახ, გერმანიაში, სადაც ფრანგულმა უმსხვილესმა ავტომწარმოებელმა, იდეაში გიგანტმა ალსტომმა უკვე გაუშვა ექსპლუატაციაში, ანუ მოქმედებაში მატარებელი, რომელიც სრულად წყალბადზე მუშაობს. გზავრებით სავსე პირველი ეს მატარებელი ორშაბათს გავიდა რეისზე, რომელიც დადის გერმანიის ქალაქების ბრემერფერდის, კუსკაფენის, ბრემეჰაბენის და ბუსტჰედის გავლით. მანამდე იყო სატესტო მგზავრობაც, ჩემო ბატონო, რომელსაც ქვემო საქსონიის ეკონომიკისა და ტრანსპორტის მინისტრი პირადად აკვირდებოდა და ტესტავდა. ამ მატარებელს აქვს საშუალება განავითაროს 140 კმ/სთ. და ყოველგვარი დამატებითი დამუხტვის გარეშე ის გადის დაახლოებით 1000 კმ-ს. მატარებლის სახურავზეა, აი ხა ნახავთ სახურავს, დამონტაჟებული ცისტერნები, რომელიც სავსეა წყალბადის საწვავით და სპეციალური ელემენტებით, რომელიც წყალბადის საწვავს გარდაქმნის ელექტროენერგიად, რაც უზრუნველყოფს მატარებლის მოძრაობას. ჭარბი ელექტროენერგია, რომელიც აი ამ გარდაქმნისას წარმოიქმნება, პროცესში გადადის ლითიუმ-იონის ბატარეებში, რომელიც ვაგონების ქვედა ნაწილშია განთავსებული იატაკის ქვეშ და ისინი ძირითადად მაშინ ირთვება და გამოიყენება, როცა მატარებელი ანელებს სვლას.
ასლომში ადასტურებენ, რომ ეს ყველაფერი გაკეთდა იმის გათვალისწინებით, რომ მატარებელს საერთოდ ნული აქვს რაიმე ტიპის ატმოსფეროსთვის დამაზიანებელი ნივთიერებების გამოყოფა. აქვე აცხადებენ, რომ 2021 წლიდან ამ მარშრუტზე უკვე 14 ასეთი მატარებელი ივლის და ქვედა საქსონიის ტრანსპორტისა და ეკონომიკის სამინისტრო გეგმავს რეგიონალური დიზელზე მომუშავე მატარებელი სრულად ჩაანაცვლოს აი ამ წყალბად მატარებლებით, ისთვისაც საერთო ჯამში 82 მილიონი ევრომდეა გამოყოფილი. კარგი, გამიგზელდა დღესაც ინტერნეტზე, სტატისტიკაზე, ამბებზე, არაჩვეულებრივი ამბები აქვს მომზადებული უფრო და უფრო არაჩვეულებრივ ანალოგიაში ჩვენთვის, ანა დილომშვიდობის. დილომშვიდობის გიორგი, მე სამწუხაროდ მეუყურებელს. მე მომპატიე რომ დღეს დრო შედარებით, მაგრამ უშავს. ყველაფერი რიგზეა, მე მგონი და სამწუხაროდ მხოლოდ შემიძლია გითხრა, რომ საქართველოში მსგავს გამოგონებაზე ჯერ ვერანაირი ინფორმაციას ვერ მივაწვდი მაყურებელს, თუმცა არანაკლებ საინტერესო ამბები გვაქვს ჩვენს რეალობაში და სულ რამდენიმე წამში მათ გაგაცნობთ. აწარმოეს საქართველოს 2014-17 წლებში ფართის იჯარაზე 947,000 ლარი აქვს გადახდილი, საიდანაც 421,000 ლარი მხოლოდ 2017 წლის ხარჯია. ეს აღნიშნული არის აუდიტის სამსახურის ანგარიში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს 2017 წლის ფინანსურ აუდიტს მოიცავს. აქ განმარტავენ, რომ შემოწმებისას ამ სიპის მიერ ვერ იქნა წარმოდგენილი ხარჯ-ეფექტურობის ანალიზი, რითაც შესაძლებელი იქნებოდა სხვადასხვა ალტერნატივის დანახარჯის და სარგებლის შედარება და საუკეთესო გადაწყვეტილების მიღება. დოკუმენტის თანახმადვე უწყებას 2014 წლის 30 ივლისიდან 2017 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით იჯარით აღებული აქვს ფართი ბეჭდვითი სიტყვის კომბინატისგან საიჯაროდ ფართად თავდაპირველად 198 კვადრატული მეტრი განისაზღვრა, ქირის ფასი კი იყო 3,564 დოლარი. აუდიტის ანგარიში ასევე ნათქვამია, რომ პერიოდულად ხელშეკრულებაში შევიდეთ ცვლილებები, გაიზარდა როგორც საიჯარო ფართი, ასევე მისი ღირებულებაც. ისევ ამ აუდიტის დასკვნაში აღნიშნული არის, რომ აწარმოეს საქართველოში პრობლემური ბენეფიციარების შესახებ სრულ ინფორმაციას ვერ ფლობს. შეგახსენებთ, რომ ეს არის ეკონომიკის სამინისტროს 2017 წლის ფინანსური აუდიტის შედეგები. დოკუმენტში ისიც წერია, რომ კონტრაქტორი კომპანიები ხშირ შემთხვევაში არ ასრულებენ მოთხოვნას და სახელმწიფო სიპს არ აწვდიან პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული ბენეფიციარების მონიტორინგის პერიოდულ ანგარიშებს. ანგარიშის მიხედვით აწარმოეს საქართველოში 2017 წელს მხოლოდ 46 ბენეფიციარის შესახებ ფლობდა ინფორმაციას, რომლებმაც კონტრაქტის და დაფინანსების პირობები ვერ შეასრულეს. მათ მიერ მიღებული დაფინანსება კი 315,000 ლარი იყო. კანონის მიხედვით ეს ფული სახელმწიფოს უნდა დაბრუნებოდა, თუმცა აუდიტის ანგარიში აღნიშნულია, რომ თანხა აწარმოეს საქართველოში ფინანსურ ანგარიშგებაში არ არის ასახული, როგორც მოთხოვნა და არც მათი დაბრუნებისათვის განხორციელებულა მოქმედებები. თბილისობის დღესასწაულისათვის კი საჭირო ღონისძიებებზე დედაქალაქის მერია 1 მილიონამდე ლარს დახარჯავს. მერიამ 905,421 ლარის გამარტივებული შესყიდვა ითხოვა. ამ დოკუმენტაციაში ვკითხულობთ, რომ თბილისობა 6 და 7 ოქტომბერს გაიმართება. იგეგმება სხვადასხვა სახის აქტივობები და კონცერტები. მაგალითად, 6 ოქტომბერს სპეციალურად ამ ღონისძიებებისათვის დადგმული ახალი ქართული მიუზიკლი თბილისური ვოდევილი გაიმართება. მიუზიკლში მონაწილეობას ესტრადის ცნობილი წარმომადგენლები, მსახიობები და მოცეკვავები მიიღებენ. ევროპის მოედანზე თემატურად დეკორატიულ სცენაზე გაფორმებულ გარემოში ჩატარდება ეს მიუზიკლი. რიყის პარკი კი ყვავილების ფესტივალს შემოდგომის დღესასწაულის დაეთმობა, რომელიც ულამაზესი ყვავილებით და შემოდგომის ნობათით განსაკუთრებულად მოეწყობა და სწორედ ასე დახვდება სტუმრებს. 7 ოქტომბერს პირველი რესპუბლიკის მოედანზე კი საპატიო მოქალაქეების დაჯილდოება შედგება, ესეც ტრადიცია და გრანდიოზული გალა კონცერტი გაიმართება.
დოლიძე ხილიანის ქუჩების მიმდებარე ტერიტორიაზე სამშენებლო აქტივობა არაჯანსაღი გადამჭიდროების საფრთხეს ქმნის, მიიჩნევა დედაქალაქის მთავრობაში და ტერიტორიის შემდგომი განვითარებისათვის უკვე ჩარჩო გეგმის შემუშავებას აპირებენ. სამუშაოების შესყიდვის მიზნით თბილისის მერიამ ტენდერი გამოაცხადა. ამ ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ კი ტერიტორიის კვლევა უნდა ჩაატაროს და მისი სამომავლო განვითარების მინიმუმ 2 სცენარი მოამზადოს, საიდანაც საუკეთესო შეარჩევენ. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით მთავარ ამოცანად უბნის სატრანსპორტო მისაწვდომობის უზრუნველყოფას ახელდება, რომელიც ვაკის და საბურთალოს დამაკავშირებელი რგოლის კონტექსტში უნდა იყოს გადაწყვეტილი. ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას კვლევის ჩატარება 120 ჰექტარ ტერიტორიაზე მოუხდება. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე იმ ბიზნესმენების პრობლემას შეისწავლეს, რომლებიც დიდი რაოდენობით საფურაჟე ხორბალს მოიხმარენ. BMG-ს თავად ლექვინაძე ეუბნება, რომ ინფორმაციის გაზრდის მიზნით ხორბლის, კვერცხის და კომბინირებული საკვების მწარმოებლებთან შეხვედრა ჰქონდა. ბიზნეს ომბუდსმენი განმარტავს იმასაც, რომ შეხვედრა პირველ ეტაპზე მხოლოდ საინფორმაციო ხასიათის იყო და კონსულტაციები ამ კომპანიებთან პერმანენტულად გაგრძელდება. საკითხი საქართველოს კანონმდებლობაში დაგეგმილ ცვლილებებს ეხება, რომელიც ხორბლის და ხორბლის ფქვილის ავტოსატრანსპორტო საშუალებებით იმპორტის შესაძლო შეზღუდვას ითვალისწინებს და რაც აღნიშნულ კომპანიებს გარკვეული პრობლემების წინაშე აყენებს. სხვადასხვა გუშინვე იმ გადამზიდავებმა, რომლებსაც ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებით ხორბლის სახმელეთო გზით იმპორტი აეკრძალა, საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ასობით ადამიანი უმუშევარი დარჩება. საპროტესტო აქციის მონაწილეები აღნიშნავენ იმასაც, რომ ხორბლის ბაზარი ხელისუფლებასთან დაახლოებული მონოპოლისტის ხელში აღმოჩნდება. თბილისში სასტუმროების მმართველი კომპანია ვიდმანის შემოსვლის ოფიციალური ხელშეკრულება გუშინ გაფორმდა. ვიდმანის კომპანია CTM-ს შემოყავს, რომელიც თავისუფლების მოედანთან გუდიაშვილის 3 ნომერში სასტუმროს ააშენებს. ახალი ბრენდის შემოყვანა კი მას შემდეგ გადაწყდა, რაც რიქსოსმა შეცვალა სტრატეგია და ზღვის კურორტებზე აქცენტირება გადაწყვიტა. სასტუმროს მშენებლობაზე 45 მილიონი დოლარის ისრაელური ინვესტიცია იდება. გახსნის ახალი თარიღი კი 2019 წლის დასაწყისში და ანონსებული სასტუმროში იქნება 161 ნომერი, 32 ლუქსი და მათ შორის საპრეზიდენტო აპარტამენტებიც. მომავალი წლიდან დედაქალაქში მაცხოვრებელთათვის პარკინგი ძვირდება. წლიური 50-ლარიანი გადასახადის გარდა მძღოლებს თბილისის ზოგიერთ უბანში დამატებით საათობრივად მოუწევთ პარკინგის საფასურის გადახდა. თუმცა ახალი სისტემის ამოქმედებისათვის ჯერ შესაბამისი კანონმდებლობა არ არსებობს, სწორედ ამიტომ ამ საკითხზე მერია პარლამენტთან ერთად მუშაობს. კანონპროექტის დეტალებზე კი დედაქალაქის ვიცემერმა ირაკლი ხმალაძემ ისაუბრა BMG-სათვის, რა ეღირება თბილისში პარკინგი, ამის თქმა ვიცემერს შეჯერებით უჭირს, რადგან ეს საკრებულოს გადასაწყვეტი იქნება, თუმცა კონკრეტულ უბნებს და გადასახადს სწორედ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დადგენილების შესაბამისად განსაზღვრავენ. ვიცემერის ინფორმაციით, თანხა ახლოს იქნება საფასურთან, რომელიც დღეს კერძო საპარკინგე ადგილებზე მოქმედებს. რაც შეეხება მაღალი გამავლობის ავტომობილებს, შესაძლოა მათთვის პარკინგის განსხვავებულმა საფასურმა იმოქმედოს. შეიძლება აღებული იყოს მაჩვენებელი კომერციული პარკინგების საფასურების, როგორც მაქსიმალური ზღვარი, ანუ არსებობს დღესაც ხო კომერციული პარკინგები, როგორც მიწის ზედა, ასევე მიწის ქვეშ და იქ საათობრივი საფასური არსებობს, რომელიც მნიშვნელოვნად აღემატება მუნიციპალური პარკირების წლიურ საფასურს. თუ გადავიყვანთ 1 საათის ღირებულებაში, შესაძლებელი არის, რომ დაახლოებით იმ ზღვარში იმსჯელოს საკრებულომ, რომელიც დღეს კომერციული პარკინგის საფასური არის დადგენილი კერძო მეწარმეების მიერ. რამდენი იქნება საათობრივი პარკინგის ფასი ზუსტად უცნობი არის, მაგრამ თბილისის მერიაში უკვე დაზუსტებით იციან, რომ შეღავათიანი სისტემა ამ შემთხვევაში არ არსებობს. ანუ თუ თქვენ მუშაობთ ცენტრალურ უბანში, სადაც საათობრივი პარკინგი მოქმედებს და თქვენს მანქანას ფასი ამ პარკინგზე ყოველდღე გააჩერებთ, თქვენს ჯიბეს დღეში დაახლოებით 10 ლარი მაინც დაუჯდება. წელს მეტროს სისტემას 4 ახალი შემადგენლობა დავამატეთ, 4 დაემატება მომდევნო წელსაც და იმის მომდევნო წელსაც ეს იმიტომ, რომ გაზრდილი მგზავრების ნაკადი კომფორტულად გადავიყვანოთ მეტროს სისტემაში, ისევე როგორც ავტობუსების მეშვეობით. აი ამ ყველაფერთან ერთად განიხილება ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემის შემოღება. არ განვიხილავთ შეღავათიან ტარიფებს მათთვის, ვინც
სამუშაო საათების განმავლობაში მოუწევს საათობრივი პარკირებით სარგებლობა. ეს არის გათვლილი ზუსტად იმაზე, რომ გაჩნდეს მეტი სტიმული ნაკლებმა მანქანამ იმოძრაოს და რაც თავარია ნაკლებად დავაბინძუროთ ის ჰაერი, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები და მოსახლეობა სუნთქავს. საფუძვლიანი კითხვაა, ვინ უნდა მართოს ეს ახალი საპარკინგო სისტემა? კანონპროექტის მიხედვით კი ეს თბილისის პარკინგი იქნება. რაც შეეხება თანხებს, რაც ახალი სისტემის დამონტაჟებას დასჭირდება, ხმალაძემ განგვიმარტა, რომ საათობრივი პარკინგის გადასახადი სრულად დააფინანსებს ამ ახალ ინფრასტრუქტურას, ხოლო დარჩენილი თანხა უკვე საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას მოხმარდება. პარკირების გაძვირებას წინ ბენზინის ფასების ზრდა აუსწრებს. ნავთობპროდუქტების ფასი უკვე ბოლო რამდენიმე კვირაა, რაც იზრდება და BMG ყოველდღიურ რეჟიმში აკურდება ამ პროცესებს. ამჯერად ბოლო მონაცემებს ჩვენი რეპორტიორი ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. ლევან, დილა მშვიდობის და როგორც ვიცი, საშუალო ფასის საწვავი საქართველოში უკვე ისტორიულ მაქსიმუმზეა. რა შეიძლება ვთქვათ ამ ყველაფერზე? ნამდვილად ასია, დღეს მდგომარეობით 1 ლიტრი ბენზინის საშუალო ფასი დაახლოებით 2 ლარსა და 55 თეთრს შეადგენს, რაც ისტორიული მაქსიმუმია. არსებული მონაცემები 2017 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 16%-ით აღემატება. გარდა ამისა, ლარის შემდგომი გაუფასურების პირობებში იმპორტიორები ნავთობპროდუქტების დამატებით გაძვირებას ვარაუდობენ. ეკრანზე ხედავთ თუ როგორ შეიცვალა საქართველოში 1 ლიტრი ბენზინის საშუალო ფასი 2015 წლიდან დღემდე. მაშინ წლის დასაწყისიდან კლების ტენდენცია შეინიშნებოდა და მისი მინიმუმი 1 ლარი და 65 თეთრი იყო 2016 წლის აპრილში. მას შემდეგ ბენზინის ფასი პერიოდულად იზრდება და 2018 წლის 9 სექტემბერს უკვე ისტორიულ მაქსიმუმს 2 ლარსა და 55 თეთრს აღწევს. საქართველოში საწვავის ფასის მატებას ლარის ბოლოდროინდელი გაუფასურება და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის გაძვირება იწევს. როგორც ეკრანზე ხედავთ, 1 წლის წინ ნედლი ნავთობის ფასი $55 იყო, დღეს კი $78 ღირს. ამავდროულად ოპეკის შეთანხმების გათვალისწინებით, რომელიც წლის ბოლომდე გაგრძელდება, არსებობს ვარაუდი, რომ ნავთობის ფასიც მოიმატებს. საწვავის ფასის ზრდის კიდევ ერთ მნიშვნელოვან მიზეზს საქართველოს მთავრობის მიერ აქციზის გადასახადის გაძვირება წარმოადგენს. 2017 წლიდან საქართველოს მთავრობამ ნავთობპროდუქტების აქციზის გადასახადი გაორმაგა. 1 ტონა ბენზინზე სააქციზო მოსაკრებელი 250 ლარიდან 500 ლარამდე გაზარდა, რაც 1 ტონა ბენზინზე, ანუ 1330 litrზე 19 თეთრიან გაძვირებას იწვევს. ცხადია, ნავთობპროდუქტების გაძვირება მომავალში აუცილებლად იმოქმედებს სურსათის ფასზე, რადგან მიმწოდებლებს უძვირდებათ ლოჯისტიკური ხარჯები, რაც პირდაპირ აისახება მომხმარებლის ჯიბეზე. ლევან, მადლობელი ვარ იმ Forbes-ს სიახლეებს საერთაშორისო ბაზრებიდან. მე და ანა მივაყოლებთ ახლა რამდენიმე ამბავს. ლევან თაღიაშვილს მადლობა. სექტემბრის მონაცემებით სოფლიოში 1 ლიტრის საწვავის საშუალო ფასი $1.16 შეადგენს. პორტალის Global Petrol Prices მონაცემებით სპეციალურად საწვავის ფასი იმ ქვეყნებშია დაბალი, რომლებიც ნავთობპროდუქტების ექსპორტზე გააქვთ. სოფლიოში საწვავის ყველაზე დაბალი ფასი მიუხედავად ზე პრობლემებისა მაინც ვენესუელაშია და ის მხოლოდ 1 ცენტს შეადგენს. მას მოსდევს ირანი, რომელიც 29 ცენტით არის წარმოდგენილი და სუდანი litrზე 34 ცენტით. ანა, ასპექტური. სოფლიოში ყველაზე ძვირი საწვავის ბაზრებიც არის გიორგი, ისეთი და საქართველოსაც რომ კარგად უსწრებენ, ასეთი მაგალითად ჰონკონგია და litrზე იქ $2 და 19 ცენტის გადახდა უხდებათ. ერთ-ერთი ყველაზე ძვირი საწვავი არის ისლანდიაში, აქ 1 ლიტრი $2 და 8 ცენტი ყავს, აი ნორვეგიაში კი $2 და 6 ცენტი. მაშინ, როდესაც საქართველოში საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი წილი რუსეთზე მოდის, აგვისტოს მონაცემებით ხოთაშორის ეს იყო 29%, რუმინეთს 22.7% ეკავა, თურქმენეთს თითქმის 16%, ბულგარეთს 13% და აზერბაიჯანს 13%-მდე ასევე სულ რაღაცა 2/10-ით ნაკლები, საბერძნეთზე კი 6.3% მოდიოდა. რა თქმა უნდა, საინტერესოა ამ დროს რა ხდება ამ ბაზრებზე და ჩვენთვის რამდენად ზვირდება თავად ამ ბაზრებიდან შემოტანილი ნავთობის ფასი. მოდი ამ მონაცემებსაც შევხედოთ, ანა. რუსეთში ბოლო 3 თვეში საწვავის ფასი მცირედი შემცირდა. თუკი ივნისის დასაწყისში 1 ლიტრი ბენზინის ფასი ქვეყანაში 67 ცენტს შეადგენდა, ივლისში ის 66 ცენტამდე შემცირდა. აღნიშნული ფასი შენარჩუნებულია აგვისტოსა და სექტემბერშიც. რუმინეთში 1 ლიტრი საწვავის ფასი საშუალოდ $1.53 შეადგენს. მე არ გამოგვეკიდნო კომენტარებით. რუმინულ ლეიში ეს არის
5.7% გამოხატული. აღნიშნული ფასი ფიქსირდებოდა სხვადასხვა ივნისის დასაწყისშიც. თუმცა აი აგვისტოში ფასი დოლარზე და 4 ცენტამდე შემცირდა, 40 ცენტამდე ბოდიშვიხთი. მე კი კვლავ მცირედით გაიზარდა. თურქმენეთში 1 ლიტრის საწვავის საშუალო ფასი 43 ცენტია. გიორგი, ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ საწვავის ფასი გაზრდილია ბულგარეთში და თუ კი ივნისის დასაწყისში ის litrზე საშუალოდ იყო $1 და 30 ცენტი, ივლისში უკვე 2 ცენტით მოიმატა და $1 და 32 ცენტი ღირს. სექტემბერში კი $1-ზე და 33 ცენტამდეც გაიზარდა. აზერბაიჯანში 1 ლიტრის საწვავის საშუალო ფასი 47 ცენტია და ამ მაჩვენებლით ის მსოფლიოს იმ ქვეყნების ათეულშიც ხვდება, სადაც ბენზინი ყველაზე იაფია. გასაგები მიზეზების გამო წაღანაც ვახსენეთ, რომ თავად არიან ამ შემთხვევაში საწვავის გამყიდველები. საფრანგეთში კი ივნისის-სექტემბრის პერიოდში საწვავის საშუალო ფასი litrზე არის $1 და 92 ცენტი. ყველაზე დაბალი ფასი 18 ივნისს დაფიქსირდა და ის $-სა და 91 ცენტს შეადგენს, ხოლო ყველაზე მაღალი ფასი იყო 9 ივლისს $1 და 93 ცენტი. ახლა ეს ყველა რიცხვი თუ ლარში გადმოვიყვანეთ და დარწმუნებული ვარ, ბევრისთვისაც საინტერესო იქნება, რომ ქართულ ბაზარს შევადაროთ ნავთობის ფასთან ამ შემთხვევაში. მოდით დროა გავიგოთ, რა ხდება სავალუტო ბაზრებზე და შესაბამისად უფრო მარტივად დავითვლით ნავთობის ფასს ყველა სხვა ქვეყანაშიც. ამ ბოლო პერიოდში ჩვენ დიდი ყურადღება დავუთმეთ, ისევე როგორც მოხარული ვარ დანარჩენმა ქართულმა მედიამ ტყვის შემცველობას აერში, ატმოსფეროში, დედაქალაქში და რეგიონებში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანმა და პატივსაცემმა ადამიანებმა, ჩემო უფროსმა მეგობრებმა ძალიან დეტალური ინფორმაცია მომაწოდეს საწვავის ოკტანობასთან დაკავშირებით და იმ იმპორტირებულ საწვავზე, რომელიც ძირითადად მეზობელი ქვეყნებიდან, ასევე რამდენიმე ევროპული ქვეყნებიდან შემოდის. ჩვენ ვაგროვებთ ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო ინფორმაციას ამ თემაზე, თუმცა ყველანაირი წინასწარი მონაცემებით ჩანს, რომ კვლავ რაღაცა ერთგვარი ნარჩენების სასაფლაოა საქართველოს ბევრი იმპორტიორისთვის მოაზრებული და ამ თემაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. კარგი, დაუბრუნდეთ ვალუტას. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად $1 გამყარებულია 2.61 თეთრი ღირს, გაუფასურდა ევრო, იგი 3 ლარზე და 4 თეთრზე ჩამოვიდა, ლირა 51 თეთრია, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 42 თეთრი. აგვისტოში ფულადი გზავნილები არის თვითონ აგვისტოში გამოხატული შემცირებული, მოცულობა 135.6 მილიონი $. შეადგინა, ეს 11.4%-ით მეტია 2017 წლის აგვისტოს ანალოგიურ მაჩვენებელზე. ეროვნული ბანკის მონაცემებით უცხოეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილები 93.8% იმ 17 უმსხვილეს დონორ ქვეყანაზე მოდის, საიდანაც ესეთი გზავნილების მოცულობა აგვისტოში $1 მილიონ გადააჭარბა. ამავე 17 ქვეყანაზე გასული წლის აგვისტოში მთელი ფულადი გზავნილების 93% მოდიოდა. მოკლედ, აგვისტოში საქართველოსთან საზღვარგარეთ $19 მილიონ-მდე გადაირიცხა და მოკლედ ეს არის ინფორმაცია. მე ერთის დამატება შემიძლია მხოლოდ ამ თემაზე, რომ აგვისტო უკაცრავად თუ პროლოგში ამ ინფორმაციისა შემეშალა იყო რეკორდული მაჩვენებელი გადმორიცხვისა. აგვისტოში ამ ოდენობის თანხა დაფიქსირებული საქართველოში არ ყოფილა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა ჩვენი მეწარმეებისთვის, ყველასთვის მნიშვნელობა არ აქვს. ბანკთაშორისი გადარიცხვების ხელშეწყობის მიზნით საქართველოს ეროვნული ბანკი მიმდინარე წლის 17 სექტემბრიდან ბანკთაშორისი საგადასახადო სისტემის სამუშაო გრაფიკს 1 საათით ახანგრძლივებს და ცვლილება კომერციულ ბანკებს მისცემს საშუალებას, რომ მომხმარებლის გადარიცხვები სამუშაო დღის 18 საათამდე შეასრულონ. ეროვნული ბანკის საგადასახადო სისტემის ახალი სამუშაო გრაფიკი დადგინდა ბანკთაშორისი საგადასახადო სისტემის წესებით RTGS-ზე არის საუბარი, რომლის მიხედვითაც კლიენტის გადარიცხვების შესრულების ღრულდროდ განისაზღვრა 18 საათი. დღემდე ასეთ გადახდებს აი სისტემა, ანუ RTGS-ზე საუბარი, მხოლოდ 17 საათამდე ამუშავებდა. აღნიშნული ცვლილება ზრდის ბანკების შესაძლებლობებს კლიენტებისგან მიღებული საგადახდო დავალებები შეასრულონ იმავე დღესვე. ნახოთ ამინდის პროგნოზი, რომელსაც ანა ლაპიაშვილი წარმოგვიდგენს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღევანდელ ამინდს რაც შეეხება გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია შესაბამისად, რომ გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ზოგან კი იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 24 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში მცირე წვიმა სალოდებიან და 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში შესაძლოა იყოს ნალექი და აქაც 25 გრადუსი დაფიქსირდება. ფოთშიც ანალოგიური ამინდია დღის განმავლობაში მოსალოდნელი. ქუთაისში 25 გრადუსი იქნება, მაგრამ აქ უნალიქოთ ჩაევლის დღა, ისევე როგორც ზუგდიდში და აქ 1 გრადუსით ნაკლები დაფიქსირდება. ოზურგეთშიც 24 გრადუსია ნავარაუდები. ონში ასევე 24 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 26, ცხინვალში 25 და მარნეულში 28. რუსთავში 28 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალციხეში შესაძლოა იყოს დღის ბოლოს მცირე წვიმა და მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ბორჯომში, მაგრამ აქ უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. ბაკურიანშიც უნალექო და 25 გრადუსამდე გამთბარი ჰაერი იქნება დღის განმავლობაში. ახალქალაქში უნალექო დღეს და 18 გრადუსს ვარაუდობენ, სტეფანწმინდაში შესაძლოა იწვიმოს და 19 გრადუსი იქნება მხოლოდ. თელავში დღის მეორე ნახევარში მცირე ნალექი არ არის გამორიცხული და 26 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. თბილისს რაც შეეხება, დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან იქნება ხანმოკლე წვიმა, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა მაქსიმუმ 27 გრადუსს მიაღწევს. გავიდეთ რეკლამაზე. ხო, მანამდე სანამ რეკლამაზე გავალთ, ანა მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ რა არის დღევანდელი 18 სექტემბრის საქმიანი დილის სპიკერების და ჩვენი თემები. ძალიან საინტერესო სტუმრიანობა გველის. ასე რომ დატყვით და სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ უკვე ჩვენი პირველი სტუმრით გიმგობლებით. 18 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ რომან კეჟერაშვილი, გოგა მელიქიძე, ზვია წოწკოლაური და TBC ბანკის კონკურსის გამარჯვებულები. ნინი ლონგურაშვილის სტუმარი რუსუდან გოცირიძე იქნება. მას პინძლობთ მაია ცკიტიშვილს. დილა საქმიანია TV პირველზე. ქართული საექსპორტო პროდუქციისათვის ახალი ონლაინ პლატფორმა ამოქმედა. ეს პლატფორმა თავს ქართულ პროდუქციას და სერვისებს მოუყრის, რომლებსაც სააგენტო აწარმოებს საქართველოში უცხოელ პოტენციურ პარტნიორებს გააცნობს. პლატფორმის პრეზენტაციაზე სააგენტოს ხელმძღვანელმა თქვა, რომ ახალი პლატფორმით დაინტერესებული პირებისათვის ქართულ საექსპორტო პროდუქტებსა და სერვისებზე წვდომა გამარტივდება და ექსპორტის ზრდას ხელს შეუწყობს. ვისთვის არის პლატფორმა შიდა თუ საექსპორტო ბაზრების მოთამაშეების ინტერესის დაკმაყოფილებისათვის და ვის შეუძლია, რომ ეს რესურსი გამოიყენოს. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, რომან კეჟერაშვილი სააგენტო აწარმოებს საქართველოში ექსპორტის განვითარების მენეჯერი არის. დილიდან სტუდიაში მოგესალმებით. მადლობა. მადლობა მოგზაურობისთვის, სასიამოვნოა თქვენი საქმიან დილაში სპიკერად მოგზაურობა. მით უმეტეს ეს თემა დაანონსა ჯერ კიდევ რამდენიმე გასულ კვირაში ყოფნისას ჩვენთან მიხეილ ეიდურელმა. ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი, რაც ექსპორტს და მის ახალისებას უკავშირდება. ასე რომ გისმენთ ყურადღებით მეტი რო გითხრათ ამ პლატფორმის და შეთავაზების შესახებ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისთვის პირველ რიგში და აღნიშნული საკითხის დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ როგორც ბატონი დირექტორი მოგახსენებდა, აღნიშნული პლატფორმა აწარმოებს საქართველოს უყურებს როგორც ძალიან მნიშვნელოვან ინსტრუმენტს ექსპორტის ხელშეწყობისთვის და ზრდისთვის. ონლაინ პლატფორმა Trade with Georgia, რომელიც სრულად განახლებულ სახით წარდგა დაახლოებით ერთი კვირის წინ უკვე სარეგისტრაციო ბუბნური სრულად ამოქმედა, განახლდა USAID RIP-ის მხარდაჭერით, აუცილებლად ნავინჩოთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ფინანსური კონტრიბუცია შეადგინა ამ პროგრამამ. USAID RIP-ი აწარმოებს საქართველოსთან ძალიან აქტიურად თამაშობდა ამ პროექტის განხორციელებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა. ონლაინ პლატფორმა Trade with Georgia ქართული
მიღებული არის მოქმედი ექსპორტიორებისთვის, რომლებიც უკვე აწარმოებენ პროდუქტს ან სერვისი მინდა ყურადღება გამომხდარიყო, წინა პლატფორმას არ ქონდა ეს საშუალება, ან პოტენციური ექსპორტიორი, ქართული ექსპორტიორი კომპანიებისთვის, რომლებიც უახლოეს მომავალში გეგმავენ. და არა მხოლოდ მათთვის, ვინც ისარგებლა კომპონენტით, რომელიც აწარმოებს საქართველოს ყველასთვის ერთმშრომლად ყველასთვის მართალი ბრძანდებით, იმიტომ რომ როგორც მოგხსენებათ, აწარმოებს საქართველოს თავის კომპეტენციის ფარგლებში რამდენიმე დარგის უშუალოდ ზედამხედველობას არ უწევს ექსპორტის მიმართულებით, მაგალითად როგორც არის ღვინო, ღვინის ეროვნულ სააგენტოს უშუალო კომპეტენციაში ამ დარგის განვითარებით და პირველად გადამუშავება სოფლის მეურნეობის. ან ეს პლატფორმა განკუთვნილია ყველა დარგისთვის, ეს პლატფორმა ჩვენ გვინდა წარდგეს როგორც ქვეყნის ონლაინ კატალოგი საწარმო სიმძლავრეების წარმოჩენის კუთხით და ამიტომ კატეგორიების მიხედვითაც ძალიან კარგად ჩანს განახლო პლატფორმაში, რომ ფაქტობრივად ყველა კატეგორიას მოიცავს ძირითადს და ძირითადს გარდა არის სხვა ინდუსტრიები, რომელიც რა ფორმით მიაგნებენ მას პოტენციური დამკვეთები საექსპორტო ბაზრებიდან, რა ჩართულობა ექნება მათ შორის სახელმწიფოს იმისათვის, რომ თუნდაც ამ ბმულზე წდომა, ამ ბმულით მათი დაინტერესება და ინფორმაციის მიღება იყოს შესაძლებელი, იმიტომ რომ დარწმუნებული Google-დან შესაძლოა პირდაპირ ამ ვებგვერდზე ვერ აღმოჩნდნენ. აბსოლუტურად რელევანტური კითხვაა ძალიან, უბრალოდ ამ კითხვაზე გიპასუხებ, მინდა მნიშვნელობაზე კიდევ გავუსვა, თუ რატო აინჯებთ ესეთ მნიშვნელობას ამ პლატფორმას. როგორც მოგხსენებთ, აწარმოებს საქართველოსთან ზოგადად ეკონომიკის სამინისტრო ძალიან ბევრ სავაჭრო მისიაში მონაწილეობს და საკმაოდ მაღალ დონეზე დამდგარა შეხვედრების დროს ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მხრიდან, რომელიც ჩვენი მიზნობრივი ბაზრებს წარმოადგენს, რომ ხო არ ქონდა ქვეყანას რაიმე ესეთ სტრუქტურირებული ონლაინ კატალოგი ან რაიმე კატალოგი, რომელიც წარმოაჩენდა ქვეყანას, რაც გარკვეულ წარმოდგენას შეუქმნიდა ჩვენს პარტნიორ კომპანიებს და შემდეგ მოხდებოდა სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციების გადაგზავნა. ერთია, როდესაც ძალიან მაღალ დონეზე რა თქმა უნდა ხდება განხილვა კონკრეტული დარგების და უშუალოდ კონკრეტული წინადადების შეთავაზება, მაგრამ მეორეა, როდესაც ესეთი ინსტრუმენტი გააჩნია ქვეყანას, საკმაოდ სტრუქტურირებული, არაქაოტური და სტანდარტიზირებული, მაქსიმალურად ვეცადეთ ჩვენ, რომ სტანდარტიზირებული ყოფილიყო ეს პლატფორმა, იქ წარმოდგენილი კომპანიები, რომ მაქსიმალურად სოლიდურად გამოიყურებდეს და ყველა ინფორმაცია ყოფილიყო ასახული ამ სტანდარტიზებულში გულისხმობთ თვითონ კონკრეტული კომპანიის პროფილი, ფაქტობრივად იქნება ბიზნეს საქმიანობის პროფილი და სურათები და გარეკანი, ლოგო ასე შემდეგ, ატვირთვა მოხდება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ატვირთვა მოხდება მხოლოდ იმის შემდეგ, რაც გაივლის აწარმოებს საქართველოს ექსპორტის დეპარტამენტის დადასტურებას. ანუ ეს ჩვენთვის ადმინისტრების კუთხით დამეთანხმებით ძალიან სერიოზულია. ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ გვინდოდა, რომ მაქსიმალურად სოლიდურად წარმოჩნდეს ეს პლატფორმა და რამდენიმე პრაქტიკაში ამ შემთხვევაში, როგორც მედიის წარმომადგენელს, შემეძლება ვნახო თქვენს მიერ ვალიდაცია მიცემული ექსპორტი. კი ბატონო, მხოლოდ ვალიდაცია მიცემული, იმიტომ რომ როდესაც კომპანია რაღაც ინფორმაციას შეავსებს, არის მაქსიმალ ფაქტორად მინი ვებსაიტი არის კონკრეტული კომპანიისთვის, იმიტომ რომ შეიყვანება ინფორმაცია როგორც სერტიფიკატების, ჯილდოების, ძალიან კარგი ვიდეო გაკვეთილი არის, სადაც ასახულია დეტალურად ინფორმაცია თუ რა ფორმატში და სტანდარტი უნდა შეიყვანოს. ამის შემდეგ იმ წამსვე არ ხდება გამოქვეყნება როგორც უმეტეს პლატფორმებში და უმეტეს, ამიტომ ეძახით ამას პლატფორმას ეს არ არის სტანდარტული საიტი. ამის შემდეგ ჩვენ კონკრეტული პროგრამა სპეციალური, სადაც ექსპორტის დეპარტამენტში ხდება ამის ასახვა და რაიმე რელევანტურობის კუთხით თუ რაიმე ეჭვი გაგუჩნდება, ან სტანდარტებში არ შეჯდება, ონლაინ წერთ, ან თუ არ შედგა კომუნიკაცია ონლაინ, რა თქმა უნდა, პირდაპირ კომუნიკაციის საშუალებით თხოვთ, რომ სტანდარტებში ჩაჯდეს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად მივიჩნევთ ამას. მიუხედავად, ჩემ კითხვას აუცილებლად დავუბრუნდები, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია, ახლა 365 შეხვედრაც რო გამართოს მთელი წლის განმავლობაში აწარმოებს საქართველოს, დარწმუნებული რომ ეს არ იქნება 365 ადრესატთან მისატანი ამბავი მხოლოდ. რა ფორმით გეგმავს და მოდით ხარჯების ნაწილს მივაბამ, როდესაც ამ პლატფორმის მომსახურებაზე ვსაუბრობთ, საკმაოდ რთული ადმინისტრირების ნაწილი ემატება პროგრამას, რა ხარჯებთან არის დაკავშირებული ამ პლატფორმის მუდმივი მონიტორინგი?
კი ბატონო, თქვენ კითხვას რაც შეეხება თუ რა სარგებელს მოუტანს და როგორ გეგმავს აწარმოებს საქართველოს ამ მიზნობრივ ბაზრებზე ამ პლატფორმის პრომოციას, როგორც ყველა აღნიშნე, ერთი გზა არის ეს საერთაშორისო მისიებს შორისაც უკვე გარკვეული რაოდენობა მოგვექნება და უკვე სოლიდურად წარმოჩნდება ჩვენ ვებსაიტი, ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან საკმაოდ მაღალ დონეზე იქნება გაცნობა პლატფორმის და შემდეგ ჩვენი პარტნიორი ქვეყნები მოახდენენ გავრცელებას აღნიშნული პლატფორმის სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციებში და არასამთავრობო ორგანიზაციებში, რომლებიც დაკავებულია საგარეო ვაჭრობით, საერთო ვაჭრობით. ამას გარდა აწარმოებს საქართველოს გეგმავს კამპანიის დაგეგმავს გარკვეული რაოდენობის შემდეგ, იმიტომ რომ ეხლა ნახევარ სატესტო რეჟიმშია თქო და საიტი როდესაც ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩართულობა და დაახლოებით რამდენიმე ქალაქში გავაკეთეთ სპეციალურად პრეზენტაცია ქუთაისსა და ბათუმში მინდა პრეზენტაციები ანუ აქტიურდებიან ქუთაისსა და ბათუმში ძალიან დიდი გამოხმაურება კი სულ რამდენიმე დღე არის გასულ ჩავთვალე დაემთხვა ამიტომ მაგრამ ინტერესი იყო ძალიან დიდი ბათუმში მაგალითად შეხის საინვესტიციო ფორუმი დაემთხვა და მიუხედავად ამისა ასოციაცია მოვიდა ჩვენს პრეზენტაციაზე რაც ძალიან სასიხარულო არის აწარმოებს საქართველოს გეგმავს გარკვეული რაოდენობის შემდეგ სერიოზული კამპანიის საერთო მიზნობრივ ბაზრებზე ეს იქნება ძირითადად დიჯიტალ კამპანია, იმიტომ რომ პლატფორმის ყველაზე ეფექტური საშუალება საპრომოციოდ არის ეს, ამიტომ ჩვენი უფლებამოსილების და რესურსის ფარგლებში მოვახდენთ, რა თქმა უნდა, ბაზრების პრიორიტიზაცია და შემდეგ უშუალოდ კამპანიის შესახებ კონკრეტულად რა თქმა უნდა ვერ მოგახსენებთ, მაგრამ ერთ შუად გადაწყვეტილა რომ რაღაც რაოდენობის შემდეგ ამ საიტის პრომოციაში ჩვენი პარტნიორების დახმარების გარდა მოხდება ჩვენი უშუალო ჩართულობა კამპანიის დაგეგმვაში. წარმატებები რომან, ძალიან კარგია. მე ვიხდები რომ კომპანიებმა მიაწოდონ ინფორმაცია იმისათვის რატომ მე დავამატებდი არ დამისვამს ის ჩემი ორიოდ კითხვა რომან კეჯერაშვილისთვის, ან ნამდვილად ეს ძალიან კარგი მასალაა მედიისთვისაც. იმიტომ რომ ფაქტიურად ექსპორტზე ორიენტირებული საექსპორტო გამზადებული კომპანია, რომელიც ამას შეავსებს რომანთან იმედია. კი. თქვენ რამე მას შემდეგ რაც კარგ შემთხვევაში კომპანიის მიმართ დაინტერესება გამოთქვა რომელიმე საერთაშორისო ვთქვათ კომპანიამ იმისათვის რომ მიიღოს პროდუქტი, თქვენ ამ შემთხვევაში შუარგოლად რჩებით თუ უშუალოდ კომპანიასთან საკონტაქტოდ გამოიყენება ეს პლატფორმა? უშუალოდ თუ დაინტერესებული მხარე და დარწმუნებული რომ გარკვეული ნაკადის შემდეგ გამოჩნდება, უშუალოდ იმდენად მრავალმხრივი ინფორმაცია იმდენად სრულყოფილი უშუალოდ აქვს საშუალება ჩვენ შუამავლად არ ვართულებთ ამ პროცესს უშუალოდ ყველა ინფორმაცია სავალდებო არის საკონტაქტო ინფორმაციის მითითება ისე უბრალოდ არ აიტვირთება პროფილი და უშუალოდ უკვე პირდაპირ კომუნიკაცია შეიძლება თავისუფლად დამატებითი ადმინისტრების კუთხით ამაზე მინდა გაგცნობ რომ ამ ეტაპზე ექსპორტის დეპარტამენტი სრულად უზრუნველყოფს ამას ანუ არანაირი დამატებითი ხარჯი ამ კუთხით ადმინისტრაციის კუთხით არ ემატება ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია ჩვენ რესურსის კუთხით ადამიანური რესურსის კუთხით საკმაოდ შეზღუდული ვართ მაგრამ შევძლებთ რომ ამას წარმატებით გავუგზავნოთ ჩვენ ველით ამ პროექტის და ამ სააგენტოს მიმართ გოგოქობულია საბოლოო დამოკიდებულებას, რომელიც უკვე ერთი კვირა სრულად ჩაერთო სამინისტროს მართვაში. მანამდე კი მადლობა რომან კეჯერაშვილს კიდევ ერთხელ სააგენტო აწარმოებს საქართველოში ექსპორტის განვითარების მენეჯერს საინტერესო ინფორმაციისთვის. დარწმუნებული ვარ ამ პლატფორმის საშუალებით BMG-ს მიეცემა საშუალება ბევრი საინტერესო ბიზნესი გაგაცნოთ. მე არ მჯის არანაირი რაიმეზე მეტი ტრაბახი მასოცი ბიზნესმენიდან რომელიც თუნდაც ბათუმში შეიკრიბა დარწმუნებული ვარ რომ ჩვენც კი 30-ს მაქსიმუმ 40-ს ვიცნობთ. ამიტომ ეს წრე უნდა გაფართოვდეს და გაფართოვდეს ყოველდღიურად. რეკლამაზე გაველთ, გავაცილებთ თომარს და მალე დაგიბრუნდებით ბიზნეს სიახლეებით. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის შესაძლოა საქართველოს ეროვნულ ბანკში დაბრუნდეს. რა ღირს ქვეყანაში Airbnb-ით ბინის დაქირავება? სადაზღვევო ინდუსტრია მოგების გადასახადის რეფორმასთან დაკავშირებით პრემიერთან შეხვედრას გეგმავს.
ბიზნესი ახლები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური შესაძლოა ეროვნულ ბანკს დაუბრუნდეს სამუწყების სების დაქვემდებარებაში გადასვლის საკითხი დღის წესრიგში ჯერ არ დამდგარა, თუმცა როგორც სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი BMG-სთან ამბობს, ამის შესახებ საუბარია კულუარებში და ინდუსტრია შესაძლო ცვლილებასთან დაკავშირებით მკაფიო პოზიცია აქვს. დევი ხეჩინაშვილი ზედამხედველი სებში დაბრუნების წინააღმდეგია და ფიქრობს, რომ პირიქით დამოუკიდებელი ზედამხედველის სტატუსი კიდევ უფრო გასაძლიერებელია. საპენსიო სააგენტოს დირექტორის პოსტს კი ლევან სულგულაძე დაიკავებს. საპენსიო სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭომ სულგულაძეს სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობაზე კანონის თანახმად კონკურსის წესით შეარჩია. საპენსიო სააგენტოს დირექტორის პოსტზე საჯარო კონკურსი 10 აგვისტოს გამოცხადდა და სულ 70 განაცხადი შევიდა. რაც შეეხება თანამდებობრივ სარგოს, რომელზეც ბოლო პერიოდში მithქმა-მოთქმა არ წყდებოდა დირექტორის ხელფასი, როგორც ამ კონკურსის მიხედვით იყო დასახელებული 10,000 ლარიდან 15,000 ლარამდე იქნება. სადაზღვევო ინდუსტრია მოგების გადასახადის რეფორმასთან დაკავშირებით პრემიერთან შეხვედრას გეგმავს. საქმის კურსთან ასოციაციის ხელმძღვანელმა თქვა, რომ საფინანსო სექტორისათვის მოგების გადასახადის რეფორმა 2019 წლამდე, შემდეგ კი უკვე 2023 წლამდე გადავადა. ხეჩინაშვილი აღნიშნავს, რომ ინდუსტრიისათვის გაუგებარია, რატომ აღმოჩნდნენ რეფორმის მიღმა, რადგან სადაზღვევო ინდუსტრია სხვა სექტორების მსგავსად მხარდაჭერას სჭირდება. ის რატომაც ჩვენ ისევ დაგვბლოკეს იმიდან, არც მესმის ესიერად, თუ გახსოვთ მაშინ, ჯერ კიდე ფინანსთა მინისტრმა, ბატონ მამუკამ თქვა, რომ ეხლა არაო, მაგრამ მე გავაგრძელებთო. ეხლა მოვიდა შემოდგომა და დავიწყებთ ისევ ამაზე საუბარს, იმიტომ რომ ბუნებრივია არსებობს არაერთი არგუმენტი იმის შესახებ, რომ ჩვენ ისევე როგორც მშენებლებს არ ვიცი მეთევზეებს და ყველას გვეკუთვნის გვჭირდება ეს ის განსაკუთრებით ისე დროს, როდესაც ჩვენ როგორც რეგულატორული მოთხოვნებიდან გამომდინარე, ისე ბაზრიდან გამომდინარე კაპიტალიზაციის და ჭირდება, რომ ჩვენც უნდა შეგვიწყონ ხელი. Airbnb-ის მიხედვით ბინების საშუალო ფასმა საქართველოში აგვისტოში $45 შეადგინა. BMCG-ის კვლევის თანახმად ტურისტების მიერ ყველაზე ხშირად მონახულებად ადგილებს შორის ფასების განაწილება აგვისტოში ასე გამოიყურებოდა: თბილისში $42, ბათუმში 46, ყაზბეგში 50, მცხეთაში 37, გუდაურში 89, ქუთაისში 31, სიღნაღში 27, ბორჯომში 32 და ქობულეთში $46. რაც შეეხება სასტუმროებს, ფასების ინდექსი 2018 წლის აგვისტოში ივლისის თვესთან შედარებით 1,1% არის გაზრდილი. სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების ფასები ყველაზე მეტად გურიაში 7,6%-ით გაიზარდა, იმერეთში 1,4%-ით. გურიის სასტუმროების ფასების ზრდა ძირითადად ურეკის 14%-ის წილში სასტუმროების ფასების ზრდამ განაპირობა. იმერეთის სასტუმროების ფასების ზრდა კი ქუთაისის სასტუმროების ფასების ზრდით იყო გამოწვეული და წილი იყო 1,9%. კონკრეტულად სასტუმროების ფასების ინდექსი აგვისტოში ივლისთან შედარებით, როგორც აღინიშნა, არის 1,1%-ით მომატებული. ისევ PMCG-ის ინფორმაციით სასტუმროების სტანდარტული ორადგილიანი ნომრების ფასი ყველაზე მეტად 7,6% და 1,4%-ით სწორედ გურიასა და იმერეთშია მომატებული. ურეკსა და სხვა დანარჩენს რაც შეეხება იმერეთის ნაწილში ქუთაისის გავლენებს, სწორედ ამ ძირითადმა ფაქტორებმა განაპირობა ფასის მომატებამ საქართველოს 10 რეგიონს და თბილისს შორის კი 2018 წლის აგვისტოში ივლისის თვესთან შედარებით 6 რეგიონში შემცირებული ფასებით დაფიქსირდა. ყველაზე მეტად სამცხე-ჯავახეთში და მცხეთა-მთიანეთში არის კლება 1,6%-ით და 1,3%-ით შესაბამისად. სამცხე-ჯავახეთში ფასები ფაკურიანის სასტუმროების ფასების კლებამ განაპირობა, მცხეთა-მთიანეთის შემთხვევაში კი ეს ძირითადად განპირობებული იყო გუდაურის სასტუმროების ფასების კლებით. 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 2018 წლის აგვისტოში ივლისთან შედარებით 9,1%-ით არის შემცირებული. ამ ტიპის სასტუმროებში ფასები ყველაზე მეტად მცხეთა-მთიანეთში 4,1%-ით და სამცხე-ჯავახეთში 3,4%-ით შემცირდა.
მზადდება კანო პროექტი, რომლის თანახმადად შესაძლოა მარცხენა საჭიანი ელექტრო მიკროავტობუსები და ავტობუსები სრულად გათავისუფლდნენ დღგ-ისაგან, ხოლო მარჯვენა საჭიარები კი დაიბეგროს. ამასთან დაკავშირებით პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარემ კახა კუჯავამ ისაუბრა კოლეგებთან, დეპუტატმა დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე წარადგინა სწორედ კანონის პროექტი, რომლის მიხედვითაც ელექტროძრავიანი ავტობუსების, მათ შორის მიკროავტობუსების იმპორტი და მიწოდება გათავისუფლდება დამატებული ღირებულების გადასახადისაგან. ენერგეტიკაში 11 მილიარდ დოლარზე მეტის პროექტებია დაგეგმილი. ამასთან დაკავშირებით 2018-20 წლების სამთავრობო პროგრამის ანგარიშია საუბარი, რომელიც პარლამენტში წარადგინეს. ანგარიშის მიხედვით 52 ელექტროსადგური მშენებლობის 109 კი კვლევის ეტაპზეა. დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. 52 ელექტროსადგურის პროექტი ლიცენზირებისა და მშენებლობის ეტაპზეა. მთავრობის მონაცემებით აღნიშნული სადგურების სავარაუდო ჯამური დადგმული სიმძლავრე 1562 მეგავატია, ხოლო სავარაუდო საინვესტიციო ღირებულება 2 მილიარდ 700 მილიონ დოლარს აღწევს. გარდა ამისა, კვლევის ეტაპზეა 109 პროექტი, რომელთა დადგმული სიმძლავრე 3860 მეგავატი, ხოლო სავარაუდო საინვესტიციო ღირებულება თითქმის 6 მილიარდი დოლარია. ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის ეტაპზე იმყოფება 19 ქარის მემორანდუმი და ასევე მზის 15 ობიექტი. 2018 წლის ივნისიდან სექტემბრის ჩათვლით ექსპლუატაციაში შევიდა ხეური ხესი. უახლოეს პერიოდში ექსპლუატაციაში ასევე შევა სკურდიდი ჰესი, კასლეთი ჰესი და ასევე კირნათი ჰესი. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის მეორე კვარტალში ენერგეტიკაში სხვა დარგებთან შედარებით ყველაზე მეტი 108 მილიონი ამერიკული დოლარის მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა, რაც შეეხება იმ კომპანიების ათეულს, რომლებმაც საანგარიშო პერიოდში ყველაზე მეტი ინვესტიცია განახორციელეს შემდეგია: თელასი, ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერი, ყაზტრანსგაზ თბილისი, ენერგოპრო ჯორჯია, აღმოსავლეთის ენერგო კორპორაცია, ხრამხესი 2, ხრამხესი 1, ასევე აჭარისწყალი ჯორჯია, ენერგოპრო ჯორჯია გენერაცია და ჯეენ გეორგია. მიმდინარე კვირის საერთაშორისო ვაჭრობა ნავთობის ბაზარზე სტაბილური ფასით დაიწყო. რაც როგორც აღინიშნა ინვესტორების ყურადღების მაინც შეერთებული შტატებისა და ჩინეთის სავაჭრო ომზე გადატანამ განაპირობა, დაძაბულობა ორ ქვეყანას შორის ნედლეულის მოთხოვნის შემცირების მოლოდინსაც ქმნის. აი რა ხდება დანარჩენი მიმართულებებით? როგორ დაისვენა ზოგიერთ ჯამში მსოფლიო ბაზარმა, უпростоრად როგორ არ დაუსვენია. მე მგონი ეს ერჩევს თქო. მაგრამ ისიც ვიცი, რომ ძალიან აქტიურად შრომობდა გოგა მელიქიძეც, იგი უკვე პირდაპირ ეთერში არის ჩვენთან, კალტენტაგარტის სათავო ოფისიდან, მისი საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი ხსნის თავის სატელევიზიო სეზონს, საკმაოდ საინტერესოს თან იმ სავაჭრო ომების ფონზე. ჯამში კვირეული იყო საკმაოდ ზოგადად ვშვიდით, თუ არ ჩავთვლით იმ ტრენდს, რომ მცირედით კვლავ შემცირდა ოქროს ფასი და საკმაოდ აქტიურად კვლავ მიიწევს წინ ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა. მე გოგა მელიქიძეს და ყველა ჩვენს პარტნიორს კალტენტაგარტიდან წარმატებულ სატელევიზიო სეზონს უსურვებ და ასევე წარმატებებს მათ ყოველდღიურ საქმიანობაში საინვესტიციო ბანკ კალტენტაგარტში. წარმატებები გოგა და გისმენთ ყურადღებით. მშვიდობისა გიორგი, მოგესალმებით ტელემაყურებელს. გამოდი ჩვენ ეს ერთი თვე დავისვენეთ, მოდი შევაჯამებ მიმდინარე წელს პირველ 8 თვეს და სექტემბრის პირველ ნახევარს, ესე რომ ვთქვათ. ამერიკაში დავიწყოთ, ამერიკაში საკმაოდ კარგი ზდებია საფონდო ბაზრების მიმართულებით, აქცია ამერიკული საფონდო ბაზრები და ფასიან კაღადები კარგად იზრდება, შევხედოთ ძირითად ინდექსებს, Dow Jones ინდექსი გაზრდილია დაახლოებით 6.8%-ით, 1.6% არის გაზრდილი S&P 500, NASDAQ-ია ყველაზე კარგად გაზრდილი დაახლოებით 18%-მდე.
ანუ შეიძლება ითქვას, რომ თუ გადავხედავთ სოფლიო საფონდო ბაზრებს და ფასიან ქაღალდებს, ამერიკა საკმაოდ კარგ და დამაჯერებელ დებს აჩვენებს, ანუ წლის განმავლობაში, წლის დასაწყისში უფრო სწორედ ინვესტორებს ფული რომ განეხორციელებინათ თავიანთი დანაზოგები ამერიკულ საფონდო ბაზრებზე და ფასიან ქაღალდებში, მათ საშუალოდ გააჩნია რომელი მიმართულებით განათავსებდნენ, სადაც 10-12%-იანი ზრდა ექნებოდა. ზოგადად რო შევხედოთ, გასულ კვირასაც საკმაოდ კარგად გაიზარდნენ ამერიკული საფონდო ინდექსები, დაახლოებით 0.9% გაიზარდა Dow Jones ინდექსი, საკმაოდ მსხვილი ინდექსია და 0.9%-იანი ზრდა მისთვის კარგია კვირის მანძილზე, 1.2% გაიზარდა S&P 500 და დაახლოებით 1.5% გაიზარდა Nasdaq-ი და 1.5%-იანი და Nasdaq-ისთვის კვირის მანძილზე საკმაოდ მაღალია. ზოგადად რაც შეეხება ძირითად ესე ვთქვათ თემებს, რაზეც არის ყურადღება გადატანილი ზოგადად სოფლიოში და ამერიკაში განსაკუთრებით, ეს არის სავაჭრო ტარიფები, შენ საკმაოდ სწორად აღნიშნე, საკმაოდ სავაჭრო ომი ამერიკასა და ჩინეთს შორის, რომელიც მიმდინარეობს. კვირის დასაწყისში ინვესტორებს სკეპტიკურად უყურებდნენ, კვირის მეორე ნაწილში ამერიკის ეს თეთრმა სახლმა შეუთვალა ჩინეთის ხელისუფლებას ჩამოსულიყო და გაიარათ ის დარჩენილი ეს ასე ვთქვათ ტარიფების გაზდა, რაც ამ ორ დიდ ეკონომიკას შორის არსებობს და ტრამპი ესე ვთქვათ ეუნება ჩინეთს, რომ იგი გაუზდის 200 მილიარდი ღირებულების ჩინეთის პროდუქციაზე, იმპორტიზე გაზდის ტარიფებს დაახლოებით 25%-ით და ეს არის თავარი განხილვის საგანი და დღეს დილით წავიკითხე ინფორმაცია, სადღაც დაახლოებით 4 საათის წინ დაიდო ინფორმაცია, რომ ამერიკამ გაუზარდა ჩინეთს დაახლოებით 10%-ით იმპორტის ტარიფები და ასევე პირობა ჩაუდო, რომ წლის ბოლომდე იგი 25%-მდე გაუზდის. რეალურად ეს ინფორმაცია ეკონომისტები ველოდებოდნენ, რომ ასე მკაცრადაც არ მოხდებოდა ამის გადაწყვეტა, თუმცა აგერ დღეს გავიგეთ, რომ რეალურად 200 მილიარდის ღირებულების პროდუქციაზე, იმპორტზე, ჩინურ იმპორტზე ამერიკამ ტარიფი გაზარდა 10% და წლის ბოლომდე 25%-მდე გაზდის. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის საპროცედურო განაკვეთები. მომდევნო კვირის 25-26 სექტემბერში ჩვენ გვაქვს მონეტარული პოლიტიკის ფედის მონეტარული პოლიტიკის, ანუ ფედერალური რეზერვის ამერიკის ცენტრალური ბანკის მონეტარული პოლიტიკა ჩანიშნული. მოლოდინი არის, რომ შეიძლება არ გაიზარდოს, თუმცა ამ მოლოდინის ბაზარი არის ზიარეს, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე საპროცედურო ფასი ძალიან ვარდნა, ანუ ამონაგები 3%-მდე გაზდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ბაზარი ერთნიშნულად ელოდება, რომ მონეტარული პოლიტიკა ოდნავ გამკაცრდება, ანუ ამერიკა გაზდის საპროცედურო განაკვეთებს. მოლოდინი იმასე, რომ შეიძლება არ გაზრდილიყო ის, რომ ამერიკაში ინფლაცია გამოვიდა, რაც არის 2.7%, აგვისტოს თვით წლიური ინფლაცია და ოდნავ შემცირებულია წინა თვეებთან შედარებით, ამა გამოიწვია განცდა მასე, რომ შეიძლება ამერიკას არ გაეზარდა საპროცედურო განაკვეთი. მან კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ბაზარი ამ მოსაზრებას არ იზიარებს. რაც შეეხება ცოტა ობლიგაციების ბაზარზე ვიტყვი, ამერიკულ ობლიგაციებზე ერთ-ერთ სიტყვას, ვთქვათ, დაბალ რისკიანი ამერიკული ობლიგაციები ზე მოთხოვნა ის მზარდია, იმიტომ რომ რამე თუ მოსალოდნელი საპროცედურო განაკვეთების და როცა საპროცედურო განაკვეთები იჯდება, ყველაზე დაბალი ეფექტი ამას სწორედ ასე ვთქვათ, დაბალ რისკიან სახელმწიფო კორპორატულ ობლიგაციებზე აქვს და შესაბამისად მოთხოვნა გაცილებით მაღალია და დაბალია მოთხოვნა მაღალ რისკიან კორპორატულ ობლიგაციებზე, როგორც ამერიკაში, ასევე სხვა განვითარებად ეკონომიკებში, რამე თუ გაიზრდება საპროცედურო განაკვეთები და ალბათ გაიზრდება, ამას პირველ რიგში დაწოვლა იქნება განვითარებად ეკონომიკის კორპორატულ ობლიგაციებზე და მაღალ რისკიან კორპორატულ ობლიგაციებზე და იმ ფასს როგორც წესი ამ ბაზრის ფასებს დააწვება. სანამ გადავალ ევროზონაზე ერთ-ერთი ვიტყვი ოქროს და ნავთობის ფასზე, ოქროს ფასი დაბლა დავარდნილი, შენ სწორად აღნიშნე, კვირის მანძილზე სადაც 1.5% შემცირდა, ამავდროულად ჩვენ დავინახეთ და შემცირებულია წლის მანძილზე 8.3%-ით და აქამდეც აღნიშნია, რომ ოქროს ფასის პერფორმანსი საკმაოდ ესე ვთქვათ უარყოფითად ვითარდება S&P 500-თან შედარებით, შესაბამისად, რამე თუ S&P 500 სადაც 8.6% არის გაზრდილი, ოქრო შემცირებულია 8.3%, შეიძლება ითქვას, სწორედაც ზუსტად ერთნაირი პერფორმანსი აქვს საპირისპირო. რაც შეეხება ნავთობის ფასის განსაზღვრა და მისი დინამიკის დაჭერა საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ის ეკონომიკური პირობებითაც განისაზღვრება და პოლიტიკური და გეოპოლიტიკური ესე ვთქვათ ვითარებითაც. ნავთობის ფასი გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა, $70 გადააჭრა, მე ეს 79-ზე დავიდა, ახლა 78-79 პარკლებში ვაჭრება. წლის მანძილზე გაზრდილია 14%-ზე მეტად, 14.8%-ით. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ Nasdaq-ის ინდექსი და ნავთობი, როგორც შევხედავთ, როგორც საინვესტიციო
სოციო კლასებს ყველაზე კარგად არიან გაზრდილები. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონა გასულ კვირას ევროზონის ძირითადი საფონდო ინდექსები გაიზარდნენ, სწორად იმაზე დაყრდნობით, რომ ამერიკასა და ჩინეთს შორის ეს სავაჭრო ომი არ გაჩაღდებოდა, მაგრამ როგორც ჩანს ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა. ზოგადად ევროზონის ლატვის პერფორმანსი რო შევაჯამოთ, საკმაოდ ისეთი ცუდი პერფორმანსია ამერიკასთან შედარებით, იმიტომ რომ ევროპის ძირითადი საფონდო ინდექსი, რასაც სტოქს 600-ში შემცირებულია დაახლოებით 2.9% წლის მანძილზე 3%-მდე, DAX-ი 6%-მდეა შემცირებული, DAX 30 გერმანული ინდექსი, ფრანგული ინდექსი CAC 40 შემცირებულია, გაზრდილია 0.7%, რაც რეალურად ნულოვანს დასაჩვენებს. FTSE 100, FTSE 250, ესენი არიან ბრიტანული ინდექსები, ერთი შემცირებულია 1.9%, მეორე 4%. ანუ ევროზონა თავისი ბრიტანეთით გაცილებით ცუდ პერფორმანსს აჩვენებს ფასიანი ქაღალდების ბაზრები, ვიდრე ამას ამერიკაში ვხედავთ. ევროზონაზე ერთი რაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ ევროპის ცენტრალურმა ბანკმა და ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა არცერთმა არ გაზრდეს მოკლევადიანი საპროცენტო განაკვეთი, იგი უცვლელი დატოვეს და ასევე მარიო დრაგი მიანიშნა მასზე, რომ რამე თუ ინფლაცია გამოიყურება 2%-ზე დაბლა და ეს არის 1.7% აგვისტოს მდგომარეობით, იგი ვერ ხედავს ამის საჭიროებას, რომ გაამკაცოს მონეტარული პოლიტიკა. ერთი მხრივ, მეორე მხრივ მან განაცხადა და ეს განცხადებულია გაიხანია, რომ ოქტომბრიდან წლის ბოლომდე, მიმდინარე წლის ოქტომბრიდან წლის ბოლომდე იგი შეამცირებს, ესე ვთქვათ, ობლიგაციების გამოსყიდვას 30 მილიარდი ევროდან 15 მილიარდ ევრომდე თვის ჭრილში, რაც ნიშნავს იმას, რომ გარკვეულწილად ამკაცრებს ცოტა სხვა საშუალებით მონეტარულ პოლიტიკას და უფრო ნაკლებ ფულს, ესე ვთქვათ, აძლევს ევროპულ კომპანიებს ბიზნესში ინვესტირებისთვის, ანუ გარკვეულწილად ესე ვთქვათ, მაინც თავს იზღვის და იჭერს ეკონომიკურ ზრდას, რომ არ მიიღოს ქვეყანაში ინფლაცია. რაც შეეხება იაპონიას, იაპონიაში საკმაოდ მაღალი ზრდა დავინახეთ გასული კვირის მანძილზე, 3.2% გაიზარდა ნიკეი 225, რაც არის იაპონიის ყველაზე მთავარი ინდექსი და წლის ჭრილში 1.45%-იანს დასაჩვენებს. სხვა იაპონური ინდექსები, TOPIX-ი, მსხვილი კომპანიების ინდექსი, TOPIX მსხვილი კომპანიების ინდექსი 4-7%-იან კლებაში არიან. დოლარი გამყარდა იენასთან მიმართებაში, სადღაც 6%-ით, იმიტომ რომ წლის დასაწყისში ვაჭრებოდა 112-ის ფარგლებში, 112 იენას ფარგლებში, მე იყო 106, 108 იენას ფარგლებში, ახლა ისევ 112-ის ფარგლებში, ანუ რეალურად დოლარმა ის შესუსტება, რაც იენასთან მიმართებაში ჰქონდა, ამოიღო. ზოგადად იაპონიის ეკონომიკა გასული მეორე კვარტალში 3% გაიზარდა. მოლოდინი არის, რომ მესამე კვარტალში შემცირდება, რამე თუ მათ გარკვეული ბუნებრივი კატაკლიზმები ჰქონდათ, რაღაც დაიტოვა რამოდენიმე ქალაქი და ჰქონდათ რამოდენიმე მნიშვნელოვანი მიწისძვრა და იძახება მესამე კვარტალში იაპონიის ეკონომიკა შემცირდება, თუმცა მეოთხე კვარტალში ამის გარკვეული ესე ვთქვათ რეკავერის გააკეთებს და ისევ ზრდას აჩვენებს. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთი არის ძალიან საინტერესო. ჩინეთში ალბათ ყველაზე საკმაოდ ცუდი მდგომარეობაა ორი მიზეზის გამო, ის რომ ამერიკამ ტარიფები გაუზარდა და მთელი ეს მოლოდინი იყო, რომ ამერიკა ტარიფებს გაუზრდა და ეს გარკვეულ დაწოლას განიცდიდა ამის გამო ჩინური საფონდო ბაზრები. ჩინეთის შანხაი კომპოზიტი, რომელიც არის ალბათ ყველაზე მსხვილი ჩინური საფონდო ინდექსი, შემცირებულია 18%-ზე მეტი, გასულ კვირას 1%-ით დავარდა. ალბათ თუ შევხედოთ განვითარებადი ეკონომიკების ცალკეულ ინდექსებს, მსხვილ განვითარებად ეკონომიკებს, ყველაზე მეტი ვარდნა საფონდო ინდექსის თვალსაზრისით ჩინეთში გვაქვს. მაკროეკონომიკური ციფრები გამოვიდა ჩინეთის, სადაც ჩანს, რომ ჩინეთის შიდა ინვესტიციები, ესეთი ინდიკატორია, რომ ჩინეთის ფიქსირებული აქტივებში ინვესტიციები, რაც კომპანიებმა განახორციელეს, 5.2% არის გაზრდილი აგვისტოს ჭრილში წლიდან წლამდე და ეს მაჩვენებელი 1999 წელთან შედარებით ყველაზე დაბალია. ამან კიდევ უფრო მეტად გააჩნია, ესე ვთქვათ, სკეპტიციზმი ინვესტორებში ჩინეთის მიმართ, თან დღეს დილის გადაწყვეტილება, რომ ტრამპმა გაუზარდა ტარიფები, ალბათ კიდევ უფრო მეტად დააჭრება შანხაი კომპოზიტს. ნახოთ იქ როგორ განვითარდება მოვლენები. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, განვითარებადი ეკონომიკები, ესე ვთქვათ, კარგ დღეში არ არიან. მთელი რიგი განვითარებადი ეკონომიკების, ესე ვთქვათ, ვარდნები ვნახეთ წლის მანძილზე, თავიდან ეს იყო არგენტინა, მერე იყო მექსიკა, შემდეგ იყო ბრაზილია, ბრაზილიაში მიმდინარეობს კიდე გარკვეული კრიზისი, შემდეგ დავინახეთ ეს თურქეთის საკმაოდ მნიშვნელოვანი დავარდნა. განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი, რომელსაც ჩვენ უყურებთ, თუმცა მორგან სტენლის ინდექსი 11% არის შემცირებული, გასულ კვირას კი გაიზარდა 0.5%, მაგრამ წლის ჭრილში 11%-ზე მეტით არის შემცირებული. თურქეთი იყო ერთ-ერთი მთავარი განპირობებელი ბოლო ვარდნების განვითარებადი ეკონომიკების ინდექსის. თურქეთსო დაუბრუნდა და თეორიის სიტყვით თქვა, რამე თუ თან რეგიონის საკმაოდ დიდი ეკონომიკაა. თურქეთში გასულ კვირას მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 6.25% გაიზარდა, რაც საკმაოდ მაღალი პროცენტია, როგორც ერთის და მინიმალური საპროცენტო განაკვეთის 17.75 იყო და 24% გახდა. ეს რეალურად იყო პასუხი მასზე, რომ მინიმალური საპროცენტო განაკვეთები არის გასაზრდელი, მიუხედავად ერდოღანის განცხადებისა, იმისათვის რომ მოხდეს ეკონომიკაში ინფლაციის დაჭერა. სხვა შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ საკმაოდ მაღალ რესეციას თურქეთის ეკონომიკაში.
რეალურად საპროცენტო განაკვეთების და რეალ რეცესიის სქემა იქნებს ეკონომიკას, მაგრამ მიჭერს ინფლაციურ ფონს. ეკონომისტები და ესე ვთქვათ ფინანსისტები იძახიან, რომ მინიმალურ საპროცენტო გაზრდა ეს ვერ იქნება წამალი თურქეთის ეკონომიკისთვის და ვერ გამოიყვას მას კრიზისიდან, თუ ზოგადად ეკონომიკაში ეკონომიკური გუნდი არ ჩამოყალიბდა და როგორ დაიჭირონ ინფლაცია და შეამცირონ ინფლაციური ფონი. ეს იყო ერთ-ერთი საშუალება, რომელმაც კიდევ უფრო მეტად შეამცირა ეკონომიკური და ინფლაციის შესამსუბუქებლად. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები რეალურად თურქეთში საკმაოდ დიდი ესე ვთქვათ ვარდნას ხედავთ ლირა კიდევ უფრო შემცირდა დოლართან მიმართებაში გასული კვირის მანძილზე და ახლობით 6.3 ფარგლებში ივაჭრება ამ ეტაპისთვის. თან ეს ყველაფერი იმის ფონზე, რომ ამ გადაწყვეტილებამ, რომელზეც შენ საუბრობდი, თურქეთში მიერ მიღებულმა ჯამში საკმაოდ დაიგვიანა დროში. იყო ეს ერდოღანის შეხედულებები ზოგადად ეკონომიკაზე თუ ეს მისი რელიგიური შეხედულებებიდან მომდინარეობდა, ეს ცოტა უტრირებული ნაწილი, ამასაც მნიშვნელობა არ აქვს. ცალსახაა, რომ საპროცენტო განაკვეთის მატება აწი ვერ იქნება სწრაფი გადაწყვეტილების ერთ-ერთი გზა ან რეცეპტი და მას საკუთარ სიძესთან ერთად, რომელიც ფაქტიურად ხაზინადარი გახდა თურქეთის ეკონომიკისა, მოუწევს უკვე ბილდირიმთან ერთად საკმაოდ მძიმე და მძაფრი ნაბიჯების გადადგმა. გოგა, გილოცავ დაბრუნებას პირდაპირ ეთერში. მინდა რომ ხორციელი ხშირად გნახო ხოლმე ჩვენთან BMG სტუდიაში, თუმცა იმდენი საქმე გაქვთ გალტენტაგარში, რომ დარწმუნებული ვარ, ახლა უფრო მეტი შემერთებით შებერავთ და წარმატებები თქვენ. წარმატებები გალტენტაგარ, წარმატებები ყველა ჩვენს პარტნიორს. სულ მალე ჩვენი კიდევ ძალიან საინტერესო თემაზე ისაუბრებენ ასევე ჩვენი პარტნიორები. ეს ყველაფერი რეკლამის შემდეგ მოხდება. რამდენიმე წუთი შევისვენოთ, თქვენ ვერ შეისვენებთ, იმიტომ რომ ვიცი რომ რეკლამა გაინტერესებთ და დათქვით რეკლამით დავაპირლოსა. მეტი შემოსავლებით დავაპირლოს და BMG-ს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მესამე ეტაპიც დასრულდა და TBC ბანკის კონკურსის გამარჯვებულები უკვე ცნობილია. ვიდრე მათ სახელებს გაგიმხელთ, თავად პროექტის შესახებ გეტყვით, რომ ეს იყო კონკურსი, რომელშიც საფინალო ტურში საჯარო პრეზენტაციაზე ჟიურის წინაშე 6-მა გუნდმა სხვადასხვა ბიზნეს სექტორისათვის შექმნილი პროგრამული უზრუნველყოფის პრიორიტეტები წარმოადგინა და რომლებიც უკვე მომავალში ბიზნესების ყოველდღიური პროცესების გამარტივებას და ავტომატიზებას ხელს შეუწყობს. 30,000 და 15,000 ვინ დასაჩუქრდა პროექტის მთავარი პარტნიორების მხრიდან ამ პრიზით და როგორც წარიმართა ფინალური ეტაპი, ჯერ ლევან თაღიაშვილი გაგვიზიარებს უხანდელ თავგადასავალს, შემდეგ უკვე სტუმრები თავად მოგვიყვებიან ამ კონკურსის გამარჯვების გზის და წარმატების შესახებ.
TBC ბანკმა ბიზნეს კლიენტებსა და დაინტერესებულ აუდიტორიას ტექნოლოგიური სიახლეები გააცნო. ღონისძიებაზე TBC ბანკის პროგრამული უზრუნველყოფის სამეტაპიანი კონკურსის ფინალი ჩატარდა და 3 გამარჯვებული გუნდი გამოვლინდა. საჯარო პრეზენტაციაზე ჟიურის წინაშე 6-მა გუნდმა სხვადასხვა ბიზნეს სექტორისთვის შექმნილი პროგრამული უზრუნველყოფის პროტოტიპები წარადგინა, რომლებიც მომავალში ბიზნესების ყოველდღიური პროცესების გამარტივებასა და ავტომატიზებას შეუწყობს ხელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ყავდეს ქართველი პროგრამული უზრუნველყოფის წარმოებლები. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, დღეს არ აქვს ძალიან ბევრი, მაგრამ გვინდა რომ ეს რაოდენობა გაიზარდოს, სწორედ ეს იყო მიზანი ჩვენი ამ ფორმატის გაშვების და მოფიქრების და 73 აპლიკანტი ყავდა, საიდანაც 3 გამარჯვებულია და მიზანი იყო რომ ამ აპლიკანტებს შემოეტანათ კონკრეტული იდეები, როგორ შეიძლება რაღაცა პროგრამულმა უზრუნველყოფამ ბიზნესს ხელი შეუწყოს. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი პროექტების განხორციელება საქართველოში, იმიტომ რომ დღეს ნამდვილად არის დეფიციტი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიების პროვაიდერების და ეს საშუალებას მიცემს ადგილობრივ ბაზარს, რომ მქონდეს ცდომა ადგილობრივ პროდუქტზე, რომელიც მათ საჭიროებებს ყველაზე კარგად იცნობს. რაც შეეხება კონკურსს, საკმაოდ საინტერესო მონაწილეები გვყავდა, თითქმის ყველა პროექტი იყო კარგად იყო საჭიროება დანახული ბიზნესის, თუმცა რა თქმა უნდა, მეტნაკლებად გამარჯვებულები დაუშვათ უფრო წინ იყვნენ. პროექტის მთავარმა პარტნიორმა ევროპულმა ფონდმა სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპისთვის გამარჯვებული გუნდი 30000 ლარით, მეორე და მესამე საპრიზო ადგილებზე გასული გუნდები კი 15000 ლარით დააჯილდოვა. კონკურსის მონაწილე ყველა დასრულებული პროდუქტი TBC-ის ახალ ონლაინ პლატფორმაზე Business Tool G-ზე განთავსდება, რომელიც ტექნოლოგიური პროდუქტების მომწოდებლებს ბიზნესებთან აკავშირებს. ეს კომპანიებს შესაძლებლობას აძლევს მოძებნონ, შეადარონ და აღმოაჩინონ საკუთარი ბიზნესისთვის საჭირო პროგრამული უზრუნველყოფა, კომპიუტერული პროგრამა, მობილური აპლიკაცია თუ ვებ სერვისი. ჩვენი იდეა ეს არის პროგრამული უზრუნველყოფის შეთავაზება სალონებისთვის, ესთეტიკ ცენტრებისთვის და მსგავს ტიპის დაწესებულებებისთვის. მადლობა რა თქმა უნდა TBC ბანკს რომ მოგცა ამ იდეის ეს საჯაროდ რეალიზაციის საშუალება, თუმცა დღევანდელი დღე ჩვენთვის არ არის მხოლოდ გამარჯვება, ეს არის პირველ რიგში ალბათ იმ შრომის და ძალიან ბევრი ნათელი ღამის დაფასება, რომელიც ჩვენმა გუნდმა მთლიანობაში გამოვიარეთ და რა თქმა უნდა დღევანდელი დღე იქნება რაღაც გარდამტეხი მომენტი ჩვენი ბიზნესისთვის, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენთვის ვაკეთებთ კარგს, მაგრამ ზრუნავთ იმაზე, რომ სხვა კომპანიები უფრო მეტად განვითარდნენ და TBC ბანკის მხარდაჭერა დაგვეხმარება ძალიან, რომ სხვებმა უფრო კარგად დაინახონ თუ რამ ხელა მნიშვნელობა შეიძლება ქონდეს ამ პროგრამულ უზრუნველყოფას მათ განვითარებაში. აღსანიშნავია, რომ პროექტის თითოეულ ეტაპზე TBC ბანკის ბიზნეს კლიენტები თავად იყვნენ ჩართულები და ინტერნეტ ბანკი მათი რჩევებისა და საჭიროებების გათვალისწინებით განახლდა. ხო, კონკურსის მონაწილე ყველა დასრულებული პროდუქტი TBC-ის ახალ ონლაინ პლატფორმაზე, ახალ Business Tool G-ზე ბევრი ვისაუბრეთ ამ სტუდიაში, მანამდე სწორედ Business Tool G-ზე განთავსდება ყველაფერი, რომელიც ტექნოლოგიური პროდუქტების მომწოდებლებს ბიზნესთან აკავშირებს და სადაც კომპანიებს შეუძლიათ მოძებნონ, შეადარონ, აგრეთვე აღმოაჩინონ საკუთარი ბიზნესისთვის საჭირო პროგრამული უზრუნველყოფა, კომპიუტერული პროგრამა, მობილური აპლიკაცია თუ ვებ სერვისი. მოკლედ მეც ერთ-ერთი ვარ, ვინც ინტერესდება BMG სახებით ამ ამბით და ამიტომ ძალიან ვიხარია, რომ ჩვენთან სტუდიაში არიან ზვია წაწკოლაური, იგი TBC ბანკის multi-channel-ის განვითარების უფროსი გახლავთ და ჩვენთან ერთად ასევე არიან ლეონ მესხიშვილი, Beauty Pro, მართველი პარტნიორი, თუ ესე შეიძლება ალბათ, ხო? მე მგონი ყველაზე კარგი პოზიცია ეს არის ხოლმე. როიცნობდეთ ხალბატონებო და ბატონებო და ბექა თომაშვილი. იგი Invoice Wave-ს წარმოადგენს და შესაბამისად Invoice Wave-ის მართველი პარტნიორია. დიდი მადლობა დილომშვიდობის და მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით თუ დააღვნიშნოთ რომ პირველ და მეორე ადგილოსნები და რაღაცა კარგი შემოვიტოვეთ ხო ბარემ კი ბატონო. გადავალთ აუცილებლად, მაგრამ მე მინდა დავიწყო თავად ზეც აინტერესებდა როგორ ვიწყებთ და დავიწყოთ ახლა. და დავიწყოთ. ჩვენ როცა ნიკა ქურდიანს მასპინძლობთ, ეს კონკურსი იწყებოდა, მაშინ მოლოდინები იყო საკმაოდ არაერთგვაროვანი, როგორც თავად აღიარა, მიუხედავად იმისა, რომ აქვე გაგვიმხილა, რომ სტარტმა ყველა მოლოდინს გადააჭერბა. აი შეჯამების ნაწილში როგორი არის თქვენი შეფასება გამართლდა მოლოდინი, რომელიც თუნდაც საწყის ეტაპზე იყო ამ კონკურსის გამოცხადებისას? მოგესალმებით გიორგი, ანა, მივესალმებით ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა ვისაუბრო იმაზე, ზოგადად ანუ რატო აკეთებს TBC ამ ყველაფერს და ჩვენი мотиваცია რა არის ამ ყველაფერში, იმიტომ რომ
პირველი აქ არის ის, რომ ჩვენ გვესმის, რომ ჩვენი წარმატება და ჩვენი კლიენტების წარმატება ეს ერთ და იგივე რამ არის და ერთი მეორის გარეშე არ არსებობს. ამიტომ ჩვენ გვაქვს სტრატეგია, ანუ ბიზნესის მიმართულებით, რომ ვიყოთ საუკეთესო პარტნიორი ბიზნესისთვის საქართველოში. ვიცით რა, რომ ანუ გვინდა რომ გავხდეთ საუკეთესო პარტნიორი ბიზნესთვის, მე ის მეკითხვა როგორ უნდა გავხდეთ, როგორ უნდა შევძლოთ ეს ყველაფერი და აქ ჩვენი ხედვა არის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ გაცილებით მეტი ჩვენი კლიენტების ვიდრე ბანკი. და აქ გულისხმობ იმას, რომ ჩვენ უნდა მოკით ძირითადად ასე ვთქვათ ფუნდამენტურ საბანკო სერვისებს, როგორც არის ანუ დაფინანსება და საოპერაციო თემაში დახმარება, ამას ყველა აკეთებს ბაზარზე და რით უნდა გამოვირჩეოდეთ დღეს ჩვენ. და ამ მიმართულებით, რომელიც არის business tools-ში, გუშინდელი კონკურსი, თუნდაც არის ტრენინგები, რომელიც ტარდება ბიზნესისთვის და კიდეც ბიზნეს დაჯილდოება, ჩვენ გავდივართ ერთგვარად ანუ საბანკო ჩარჩოებს მიღმა და გაცილებით მეტ რამებს თავაზობ ჩვენ. უკვე შესაძლებელია ძალიან ბევრი საინტერესო პლატფორმის მოძებნა და ძალიან ბევრი საინტერესო კომპანიის ნახვა, მაგრამ ის იდეები, რომელიც ამ კონკურსზე იყო წარმოდგენილი, რამდენად იყო თქვენთვის აღმოჩენების კონკურსი, ამ შემთხვევაში თითქმის მუდმივად აქვს სიახლეები და მუდმივად ძალიან ბევრ კომპანიასთან აქვს ურთიერთობა და ბევრ ახალ ბიზნეს ეცნობა, მაგრამ ამ კონკურსში თუ იყო ასეთი განსაკუთრებული აღმოჩენები? დიახ, ეს აღმოჩენები პრინციპში აქ სტუდიაში არიან ორმო და დანარჩენებიც ანუ საკმაოდ ან საინტერესო პროექტები იყო. წინა კითხვას მაინც რომ დავხურო ცალსახად გადააჭარბა ჩვენს მოლოდინს, იმიტომ რომ ზოგადად ანუ საქართველოში არ ვართ განებივრებული ბევრი ასე ვთქვათ კომპანიით, რომელიც ანუ რაღაც ინოვაციურ პროგრამულ უზრუნველყოფას აწარმოებს და თავიდან რომ ვიწყებთ ამ კონკურსს, უყურებთ ხოლმე ყოველდღე რომ რამდენი აპლიკაცია შემოვა და საბოლოო ჯამში 73 აპლიკანტი ყავდა, რაც მართლა ძალიან მაგარი იყო. ამიტომ კი ცალსახად კმაყოფილები ვართ შედეგით და თქვენს პირად არჩევანზე მოგვიანებით გითხავთ, მაგრამ ეხა იმ ადამიანებს, რომლებიც მათ შორის აღმოჩენების რიგში არიან, გამარჯვებულებს შორის დასახელდნენ და გუშინ საკმაოდ სოლიდური პრიზებიც მიიღეს, მოდით ასე ვთქვათ და გარდა იმისა, რომ ექნებათ ამ პლატფორმაზე განთავსების შესაძლებლობა. გაგვაცანით Beauty Pro, რას წარმოადგენს და რა იდეით იყავით ამ კონკურსში წარმოდგენილები? Beauty Pro უკვე დღევანდელ რეალობაში სისტემჯეტი არის მთლიანად გადაკეთებული, მას შემდეგ რაც დავიწყეთ TV-სთან კონსულტაციები, ფაქტიურად თავიდან ბოლომდე შევცვალეთ ძალიან ბევრი მიმართულება ჩვენს პროგრამაში, რომელსაც რამდენიმე წელია უკვე ხვეწავთ და ვაკეთებთ. ეს არის პროგრამული უზრუნველყოფა ისეთი კომპანიებისთვის, როგორიც არიან თქო სილამაზის სალონები, ესთეტიკ ცენტრები, სპა, მასაჟის სალონები და ისეთი კომპანიები, რომლებიც მსგავსი ტიპის სერვისებს თავაზობენ თავიანთ კლიენტებს, ხო? და რას გულისხმობს? ეს გულისხმობს რას აქამდე ქართულ მსგავს კომპანიებს არ ქონდათ საშუალება რომ პროგრამულ უზრუნველყოფაში მოექციათ თავიანთი სერვისები კლიენტების ბაზა, ონლაინ ჩაწერა, კი ბატონო. ანუ ეს არის საუბარი მთლიან ანალიტიკაზე, ვინ იყო მოსული, რა ჩაიტარა, ვინ ვისთან იყო მოსული, ხელფასების ავტომატური დაანგარიშების სისტემა, საკმაოდ სპეციფიური სფერო არის და საკმაოდ სპეციფიური ბიზნესი აღმოჩნდა ჩვენთვისაც, არ ველოდით ნამდვილად. თუმცა ამდენმა წლიანმა მუშაობამ შედეგი გამოიყო და დღეს სრულიად განსხვავებული მიმართულება გვაქვს. ეს არის მთლიანად სრულყოფილი პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც ეხმარება რომ თავიანთი ყოველდღიურობა ბევრად უფრო ჯანსაღი გახადონ. ბევრად უფრო კომფორტულები იყვნენ თავიანთი კლიენტებისთვის და უკვე ამ თვის ბოლოს, როგორც დავაანონსეთ, ერთ-ერთი ჩვენი კლიენტის მაგალითად მობილური აპლიკაცია გამოვა, რომელთაც უკვე მათი კლიენტები ისარგებლებენ და მოახდენენ ჩაწერებს სასრულ დროს სასრულ სპეციალისტთან, ხო? რამდენად იქნება შესაძლებელი უნიკალური აპლიკაციის არსებობა, რომელიც თუნდაც რამდენიმე სალონს, რამდენიმე თქვათ სხვადასხვა დაწესებულებასაც მომსახურების მიღება შესაძლებელი, ერთდროულად მოუყრის თავს და ამ შემთხვევაში უკვე კლიენტის სარგებელზეც იქნება მორგებული, რომ თუ თქვათ ერთ შემთხვევაში მისთვის სასურველ დროს არ არის ერთ კონკრეტულ ადგილზე მიღება შესაძლებელი, მან უკვე ალტერნატივები ადგილზე ნახოს. გუშინ გაგრას ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, რაც განვაცხადეთ, რომ ჩვენი მოდულები იმდენად მნიშვნელოვანი და ღრმა არის, რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს სხვადასხვა ბიზნესებზე გადავიდეთ, უკვე არ მხოლოდ სალონები, არამედ რესტორნები და ასე შემდეგ. რეალურად ყველა ის მომსახურება, რომელიც ონლაინ დაჯავშნას საჭიროებს, შესაძლებელი გახდება, რომ ონლაინ დაჯავშნით იყოს. კი, ესაა ჩვენი საბოლოო მიზანი, რომ შევქმნათ ერთიანი უნიკალური პლატფორმა, რომელიც საშუალებას მისცემს კლიენტს, ნებისმიერ ადამიანს, რომ ბევრ სხვადასხვა ობიექტში მოახდინოს ჩაწერა. ეს არის საბოლოო მიზანი. თუმცა იქამდე მისვლა გჭირდება, რა თქმა უნდა. აი ამ კონკურსის პროცესში რა ცვლილება განიცადა თქვენო პლატფორმამ?
გეტყვით, თავიდან იყო საუბარი იმაზე, რომ ჩვენი ჭკუით როგორც საჭიროდ ჩავთვალეთ, ისე ვამუშავებდით თუნდაც იმ დატას, რომელიც რეალურად ქონდათ ხო არსებულ სალონებს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი აქ ის არის, რომ როდესაც ხარ სტარტაპი, გჭირდება შენზე ბევრად უფრო ჭკვიანი და გამოცდილი ადამიანების ხარდაჭერა, თუნდაც იმ იდეებით, რომელიც მოგვაწოდეს მათ და შესაბამისად დატის დამუშავება, ანუ ინფორმაციის დამუშავება, ხო? თლიანად შევცვალეთ და საერთოდ სხვა სურათი მივიღეთ. რაც პირდაპირ არის დაკავშირებული TBC-თან, იმიტომ რომ აქამდე არ იყო იმის საშუალება, რომ პროგრამაში მიუხედავად იმისა, რომ ინფორმაცია არსებობდა, კარგად შეედარებინა სალონის მეპატრონის, თუნდაც კონკრეტული წლის რომელიღაც თვე, თუნდაც გასული წლის ან ახლანდელის და აი ეს ძალიან ბევრი წრუწრული ნიუანსი არის, რომელსაც თუ კი გამოიყენებს, ძალიან დიდ შედეგზე გავა. ხო, ეს დაეხმარება, რომ თქვათ მარკეტინგული მიმართულება და დაგეგმოს და აწარმოოს კარგად. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ვაძლევთ საშუალებას აღმოჩინოს, ვინ არის ყველაზე ლოიალური კლიენტი. ანუ შესაძლებელია ძველი ინფორმაციის, ისეთი ინფორმაციის, რომელიც დღეს ერთგვარ საქაღალდე სამუშაოდ ითვლება, მისი შეტანა და რეალ ამონაცემების ანალიზის გაკეთება. ეს რა თქმა უნდა შესაძლებელი არის. უბრალოდ ყველაზე ეს მართლა ძალიან დიდი პრობლემა არის სალონებისთვის, რომ ყველაფერი აქვს ბაინდერებში ჩალაგებული წლების მიხედვით, ვინ რას აკეთებდა და როგორ. თუ კი მათ ექნებათ სურვილი, მათ შეუძლიათ რომ შეიყვანონ პროგრამაში, რა თქმა უნდა და მიიღონ იმის საშუალება, რომ ძველი დატას დაამუშავონ, რაც ჰქონდათ ადრე. ლევან მესხიშვილს მე მგონი აქვს განახლებულ შესაძლებლობებთან დაკავშირებით კიდევ უმასპინძლეთ და ძალიან საინტერესო ამბებსაც მით უმეტეს კომპანიების მხრიდან დაინტერესება დაწესებულა. ხო, ეხლა გადავიდეთ ბექაზე. ბექა თომაშვილი ქალბატონი. იგივე კითხვით აბსოლუტურად. რას წარმოადგენს ინვოისვები და თქვენთვის რაც სრულებების ეტაპი იყო? ეს ისე რომ მეორე ადგილის პრიზიორი ბრძანდებით. კი ბატონო. ნუ პირველ თავიდან დერვის არგებდა თქვენი ერთ-ერთი და მადლობა მინდა გადაუხადოთ TBC-ს, რომ მოგვეცა მონაწილეობის საშუალება თვითონ ამ კონკურსში. რაც შეეხება ინვოისვებს, ეს არის დამხმარე, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, საშუალო მცირე ბიზნესისთვის, რომელიც ეხმარება, ასე ვთქვათ, ინვოისინგში, ასე ვთქვათ, იქნება B2B პლატფორმა, სადაც შეძლებენ ბიზნესებმა შექმნან თავიანთი პროდუქტების კატალოგები, შექმნან ინვოისები, გაუგზავნონ ერთმანეთს, მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, თვითონ პლატფორმიდან არის შესაძლებელი თვითონ ინვოისის გადახდა და მასზე ავტომატურად ხდება ტრეკინგი, ამ ტრეკინგი გულისხმობს იმას, რომ ვინ ნახა კონკრეტული ინვოისი, ასე ვთქვათ, ძალიან პოპულარული სიტყვა არის, ასე ვინ დასინა, ხო? ანუ რაც Facebook-ზე როგორც ხდება, ასე ვთქვათ, ვინ დაეთანხმა, ვინ არ დაეთანხმა. დასიმასთან დაკავშირებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხდება, ასე ვთქვათ, განმეორებადი ინვოისების გაგზავნა, ვინც მაგალითად მომსახურებას ყიდის, ხო? ანუ ყოველთვის დასაწყისში, როცა ინვოისებს აგზავნიან, რაც კონკრეტულ მომსახურებას ყიდიან, დღეს საქართველოში ბევრი ვიცი, ან ბევრი კლიენტი ვიცი, რომელიც ამას რაც ყოველთვის დასაწყისში ხელით აკეთებენ ამ ინვოისებს და ხელით აგზავნიან, ეს საშუალებას მიცემთ მათ, რომ განმეორებადი ინვოისების, ასე ვთქვათ, შექმნან ჩანაწერები და თვითონ ავტომატურად დააგზავნის ეს ინვოისებს თავიანთ კლიენტებთან. ეს იქნება უნიკალური შესაძლებლობა, ანუ ყველა ტიპის კომპანიისათვის, ვისაც კი მსგავსი, თქვათ, მომსახურების გაწევა ან შესაბამის პროცესის შესრულება უწევს, ყველა ტიპის ბუღალტრული, თქვათ, სამუშაოსთვის არ ექნება სხვაობა არანაირი მიმართულებით და აუცილებელი არის თუ არა, რომ ორივე კომპანია, რომელიც ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ანუ გამგზავნი ინვოისის და მიღები, იყოს თქვენი პლატფორმის ამ შემთხვევაში თანამონაწილე. არ არის აუცილებელი, არ არის აუცილებელი, რომ ასე ვთქვათ, კონდეს ინვოისვებზე ორივე მათგანს, ასე ვთქვათ, აკაუნტი, ანუ რეგისტრაცია კონდით გავლილი. მთავარი აქ არის, რომ ერთი მხარე, რომელიც ინვოისს აგზავნის და ამ ინვოისს რომ იყვება, ასე ვთქვათ, ღილაკი, გადახდის ღილაკი, ამ გადახდის ღილაკს მეორე მხარე გადაიხდის პლატფორმაზე რეგისტრაციის შემდეგ, თუ ის გადაიხდის ცალკე ბანკინგით, მაგას არ აქვს მნიშვნელობა. მთავარი აქ არის ის, რომ თუ გამგზავნს ეს ამონაწერში, ან ბანკთან მჭიდროდ ვიქნებით, ასე ვთქვათ, დაკავშირებული და ამ მონაწერში გაჩნდება თუ არა შესაბამისი ტრანზაქცია, ანუ კლიენტ გადახდილი თანხის ის ავტომატურად აისახება გამგზავნის, ასე ვთქვათ, პლატფორმაზე და ავტომატურად მიებმევა შესაბამის ინვოისს ეს გადახდილი ავტომატურად თანხა. თავარი მაინტერესებს რა მოგცა კიდე დამატებით ამ კონკურსში მონაწილეობამ. ანუ ეს კიდევ ერთი კითხვა რაც ლევანთან პრინციპში სინქრონშია და უნისებში. დამატებით მოგცა დიდი შესაძლებლობები მოგცა ის რომ მოგვეცა საშუალება რომ ასე ვთქვათ ჩვენი პროდუქტი მიგვეტანა იმ მოხმარებლამდე უფრო მარტივად თუნდაც ბიზნეს ტულსის დახმარებით რაც ჩვენთვის საკმაოდ
მოკლედ ძალიან დიდი პლუსია. არც თქვენ არ მოგაკლებ ყურადღებას, შეად გამოხმაურებებია რამდენიმე და რამდენიმე ბიზნესმენისგან ამ კონტაქტებს და ყველაფერს გაგატან ცხადია საუბრის ბოლოს, თუმცა გვაინტერესებს ამ ყველაფრის გაგრძელება, იმიტომ რომ ჩვენთვისაც საშუალო საქმეს აკეთებთ. ისევ ანალაპიაშვილს. თქვენი პირადი არჩევანი რომელი კომპანია აღმოჩნდა თქვენთვის ყველაზე საინტერესო, რომელსაც დღესვე გადმოიწოდით და გამოიყენებდით? ჯიური ზოგადად ერთობლივად მივიღეთ გადაწყვეტილება და ასევე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ანუ უფრო მეტ დეტალზე არ გვესაუბრა, გარდა იმისა, რაც უკვე გაცხადებული იყო. პირველ რიგში ანუ კრიტერიუმი ძირითადი ეს იყო, რომ რამდენად არსებით პრობლემას ჭრის ეს ჩვენი კლიენტებისთვის, რამდენად რეალისტურია ამის დასრულება და შემდეგ რამდენად მარტივი იქნება ბიზნესისთვის ამ რაღაცის ანუ დანერგვა, ამ პროგრამული უზრუნველყოფის და ასე შემდეგ. ამიტომ ხო, კი, ცალსახად ძალიან გული მწყდება ბევრზე, რომელმაც ანუ გუშინ იყო, ან რომელიც გუშინ თუნდაც არ იყო ფინალში და ძალიან საინტერესო პროექტები იყო. თუმცა აქვე ანუ თუ მომწონთ კიდე რამდენიმე წამს დავამატებ იმას, რომ მე მგონია, რომ პრინციპში ყველა ეს ადამიანი, ვინც გუშინ იყო, იყო გამარჯვებული, იმიტომ რომ მგონია რომ ყველაზე ღირებული რაც TBC-მ შეიძლება მისცეს ამ ხალხს არის და გაცილებით უფრო ღირებული ვიდრე ფულადი ჯილდო, ეს არის გვერდში დგომა პირველ რიგში რეალიზაციის კუთხით, რომ ნებისმიერ სტარტაპს თავიდან ძირითადი ასე გამოწვევა აქვს, რომ გაყიდოს ანუ პირველი, მეორე, მესამე და თუ ამაში დაეხმარება ასე ვთქვათ ბანკი, ეს იქნება გაცილებით უფრო ღირებული მათთვის ვიდრე კონკურსში გამარჯვება, ამიტომ პრინციპში ყველას ულოცა. წარმატებები და უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის ვიაწოწყლაურს TBC-ის multi-channel-ის განვითარების უფროს. როგორც უკვე წარმოგიდგინეთ, პირველ ადგილოსანს ლევან მესხიშვილს, იგი Beauty Process მმართველი პარტნიორია და ბექა თომაშვილი, Invoice Wave. არ მოაკლდება არც ამ სტარტაპებში ჩვენი ყურადღება, მარტო ამიტომ არის მნიშვნელოვანი ასეთი ხონისძიებები. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებული დღე მეგობრებო და ჩვენ სულ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. მარიხუანის წარმოების ინიციატივასა და მის ექსპორტზე გატანის თემით განვაგრძობთ საქმიან დილას. თუ საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობაა მარიხუანის მოხმარების კანონპროექტთან დაკავშირებით, მუსლიმთა თემს და მართლმადიდებლურ ეკლესიას ამ საკითხზე ერთიანი პოზიცია აქვს და ისინი საჯარო განცხადებებში კანონპროექტს ერთხმად ეწინააღმდეგებიან. რა თქმა უნდა, განსხვავებულია თავად ეს განცხადებები. თემით ნინი ლონგურაშვილი გვერდება. ახლა სტუმართან ერთად ნინი მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. გემომშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. სანამ სტუმართან გადავალ, იქამდე სტატისტიკა მინდა შემოგთავაზოთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, იანვარ აგვისტოში ქვეყანაში ნარკოლოგიური შემოწმება სულ 6675 პირმა გაიარა და მათგან ნახევარზე მეც 3628 პირს დადებითი შედეგი დაუდგინდა. ამასთან დედაქალაქის მასშტაბით ნარკოლოგიური შემოწმება 2871 პირმა გაიარა და მათგან ნახევარზე მეც 1707 პირს დადებითი შედეგი დაუდგინდა. ახლა შეგვიძლია ვნახოთ ინფოგრაფიკა, თუ როგორ ნაწილდება ნარკოლოგიურ შემოწმებაზე წარდგენილი პირების სტატისტიკა. თვეების მიხედვით, სრული მონაცემები კი ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე შეგიძლიათ ნახოთ. იქამდე საქმიანი დილის სტუმარს, საქართველოს ევანგელისტური და ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსს და ქალთა უფლებების აქტივისტს რუსდან გოცირიძეს მივესალმები. მადლობა რუსდან ჩვენ გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში თქვენთან კითხვით გადმოვალ თქვენს ძველ განცხადებაზე, როდესაც თქვენ დადებითი პოზიცია გქონდათ მარიხუანის დეკრიმინალიზაციაზე. რა არგუმენტებით ამყარებთ ახლა ამ პოზიციას? მე დღესაც იმ პოზიციაზე ვრჩები, ვფიქრობ, რომ დეკრიმინალიზაცია იყო ერთადერთი მართალი ნაბიჯი ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში, იმიტომ რომ სასჯელი, რომელიც მანამდე არსებობდა კანონმდებლობაში, აბსოლუტურად არაადეკვატური იყო და ახალგაზრდები წლობით ისხდნენ საპატიმროში, რა ქვია, მარიხუანას მოხმარების გამო, ქონდა გასაჯაროებული ძალიან ტრაგიკული ისტორიები, როდესაც მარიხუანას მომხმარებლების დაშანტაჟებით, მაგალითად სამართალდამცავები ცდილობდნენ მათ ეგრეთ წოდებულ დავერბოვკებას და თვითმკვლელობების რა ქვია მაგალითები იყო, ძალიან ცუდი ფონი იყო. ასე რომ მე ვთვლიდი, რომ დეკრიმინალიზაცია იყო და დღესაც ვთვლი, რომ დეკრიმინალიზაცია არის ამ ფონზე ყველაზე მართალი და სწორი გადაწყვეტილება, თუმცა მე ვარ ცოტა გაოცებული მოვლენების განვითარებით და ტემპებით ზოგადად, როგორ განვითარდა ყველაფერი. მე ვიღებდი მონაწილეობას
სხვადასხვა კამპანიებში, როდესაც დეკრიმინალიზაციას ვითხოვდით სახელმწიფოსგან და როდესაც რაღაცა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული, რაღაც განცდა გამიჩნდა, რომ სამოქალაქო საზოგადოებას ხელისუფლება უსმენს. ან რაღაცას წარმოვადგენთ, როგორც მოქალაქეები ამ ქვეყნისთვის და ამ ხელისუფლებისთვის და უცებ აღმოჩნდა, რომ კი არ წარმოვადგენთ რამეს. მთელი ეს პროცესი იყო რაღაცა კარგი, მომგებიანი ბიზნეს გეგმის ნაწილი და ვარ ძალიან იმედგაცრუებული. ჩაგეკითხებით, თქვენ საკუთარ Facebook გვერდზეც დაწერეთ, რომ ეს ყველაფერი რაც თბილისში აქციების მიმდინარეობას ეხებოდა, თქვენ დაწერეთ Facebook-ზე, რომ ეს ყველაფერი იყო ბოლო პერიოდში, რაც იმართებოდა დიდი და მომგებიანი ბიზნეს გეგმის ერთი პრელუდია ყოფილა ეს ყველაფერი და ხომ არ თვლით, რომ ეს თქვენი პოზიცია და იმ საზოგადოების იმ ნაწილის პოზიცია, რომლებიც დეკრიმინალიზაციის მომხრე იყვნენ. ხომ არ თვლით, რომ აი უხეშად რო ვთქვამთ, გამოიყენა მართლმა ძალამ აი ეს პოზიცია მოსახლეობის ამ ნაწილის? ხო, არა, მართლა გამოყენებულად ვთვლი თავს და ალბათ ძალიან ბევრი ის ადამიანი, ვისთან ერთადაც ამ პროცესებში ვიყავი ჩართული, ისინიც ძალიან იმედგაცრუებულები არიან. საქმე ის არის, რომ თავად მარიხუანა ვერ გახდება რაღაც დიდი ტრაგედია ვერც ქვეყნისთვის, ვერანაირ ფორმატში. უბრალოდ ტრაგედია არის ის, რომ ხელისუფლება, რომელიც გვეუბნება, რომ ამას მე ის აკურატულად გააკონტროლებს, რომ არსად არ იქნება ესეთ შავი ხვრელები, საიდანაც გაძვრება ნარკოტიკი, ხო? ჯერ ერთი იმ გამოცდილებით, რასაც აკონტროლებს, ხვდებით, რომ ამის პასუხისმგებლობის ამღები ვერ არის. და მეორეც, თუ კი ასე იყო საქმე, რატო გვიწევდა ძალიან ელემენტარულ ჭეშმარიტებების მტკიცება ამ ადამიანების მიმართ და ეხლა გამობრუნდნენ იგივე ადამიანები და რაღაცნაირ ფოლკლორზე გველაპარაკებიან, თურმე ჩვენი ქვეყნის ტრადიციებშიც ყოფილა, რა ქვია, კანაფის მოხმარება, როგორი სოფლის მეურნეობის. აი ამისი რა ქვია, ზურაბ შევარდნაძის სტატუსი ვნახე, გარდენიას შევარდნაძის სტატუსი ძალიან კარგი რამე თქვა. რა გგონიაო, ესე მარტივად მოიყვანება მარიხუანაო, იმასაც იგივე შრომა ჭირდება, რაც ყველა სხვა სოფლის მეურნეობის პროდუქტს და სხვა რამეს რაღაცა არ ვიკლავთ თავს. 70% ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქციის არის იმპორტი. და რამე რომ მოხდეს, რაღაცა პრობლემა, პოლიტიკური პრობლემა რომ გაგუჩნდეს მაგალითად თურქეთთან, ხო? და საზღვარი დაიკეთოს, შიმშილით დავიხოცებით, იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობის საკმარის პროდუქციას არ ვაწარმოებთ. და უცებ გადავწყვიტეთ, რომ ეს ისეთი მარტივი რამ ყოფილა, თავის ბალახი გგონია მართლა, ამოდის თავისით მოვა, თავისით რა ქვია, გაკონტროლდება, თავისით ფულს შემოიტანს და რაღაცნაირ ესეთი თქვენ თვითონ მარიხუანას წარმოების აი ამ ინიციატივით რა საფრთხეებს ხედავთ, თუ ეს ყველაფერი იმ მსვლელობით წავიდა, როგორც დღეს არის, რომ წარმოება უნდა იყოს და ექსპორტზე უნდა გავიდეს მარიხუანა. აი გუშინ უსმენდი თქვენივე ტელეკომპანიის ერთ-ერთ ток-შოუში, სადაც ლაპარაკი იყო იმაზე, რომ პლანტაციის ბიზნესი საფრთხე ის არის, რომ ეს ქვეყნის ეკონომიკას არ წასწევს წინ და არც ერთი ის ქვეყანა არის მაგალითები იგივე ბრიტანეთის, ამერიკის, რომლებსაც გააქვთ ექსპორტზე, რომლებიც წარმოებას აი გამარჯობა თქვენი. ეს არ არის ის ქვეყნები, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია დავეტოლოთ. მაგრამ სხვა ჩვენი დონის განვითარების ქვეყნები უბრალოდ პლანტატორების და მუქთა მუშახელის ქვეყნებად იქცნენ და ეს პერსპექტივა გვაქვს. მე არ მგონია, რომ ამან უცებ ეკონომიკაში ისეთი ბუმი მოახდინოს. არ ვარ ეკონომისტი, მაგრამ ვუსმენ და ვკითხულობ იმ გამოცდილებებს, რაც სხვა ქვეყნებში არის და მე მგონი ერთი პრობლემა გვაქვს კიდე. ჩვენ ვეძებთ რა ქვია, ბაზალეთის ტბის ძირას დარწეულ აკვანს, რომ ვიღაც უცებ გამოჩნდეს, ჩვენ ვიყოთ ჩრდილში წამოწოლილები და უცებ აგვევსოს მაცივარი პროდუქტით და დალხენილი ცხოვრება გქონდეს. გვეძებთ პოლიტიკოსებს, რომლებიც მოვა და უფასო ფულს მოგვიტანენ. ვეძებთ რაღაცა სოფლის პროდუქტს, სოფლის მეურნეობის პროდუქტს, რომელიც თავისით მოვა, თავისით გაყვავდება, თავისით დაიფქვება, თავისით დაფასოვდება და ფული ასე არ ხდება.
მე მგონი რომ ის ადამიანები ვინც მოიხიბლენ პლანტაციების ამბით და რაღაც ბუმით, ეკონომიკური ბუმით, რაღაც ესეთ განწყობაზე უნდა იყვნენ. რუსთან მადლობა თქვენი პოზიციისთვის და ასევე ბოლო კითხვას დაგისვამთ. თქვენ იყავით პირველი, რომლებმაც გურამ კაშიას დაუჭირეთ მხარი იმ მოვლენებთან დაკავშირებით, როგორ შეაფასებთ აი ამ მოვლენებს, რაც გურამ კაშიას ირგვლივ საქართველოში ვითარდებოდა? ეს აი ახლა ვფიქრობდი ზუსტად რა წინა არჩევნების პერიოდში ზუსტად ლგბტ თემის თემა ტრიალებდა ყველაზე მწვავედ და ეხლა ამ არჩევნების წინა პერიოდში მარიხუანას თემა ტრიალებს. რაც შეეხება კაშიას ამბავს, მე ვფიქრობ რომ ეს ადამიანი არა მარტო მე ვფიქრობ რომ მართლაც გმირობის ტოლფასი იყო რაც ამ ადამიანმა გააკეთა ძალიან ბევრი რამ შეცვალა ცნობიერებაში იყო აქ იმაზეც ლაპარაკი რომ ამდენი ტრენინგების და რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაციების 10 წლეულების შრომა ამ ბიჭის ერთმა ქმედებამ შეცვალა. ესეც არ არის, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ქვეყანაში ცნობიერება, ტოლერანტული განწყობა, იცვლება ერთის მხრივ საგანმანათლებლო პროცესებით და მეორეს მხრივ ზუსტად აი ესეთი ერთეული ადამიანების გაბედული ნაბიჯებით და ჩვენი ეკლესია ზუსტად ამიტომაც დაუდგა მხარში, იმიტომ რომ ეს ადამიანი იმ თავისი სამკლაურით აპროტესტებდა ძალადობას და მე ვფიქრობ, რომ ყველა რელიგიის წარმომადგენელმა უნდა გააპროტესტოს ჩაგვრა და ძალადობა. დიდი მადლობა საქმიანი დილაში სტუმრობისთვის და თქვენი დროისთვის. რუსუდან გოცირიძე სტუმრობდა საქმიანი დილას საქართველოს ევანგელისტურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი და ქალთა უფლებების აქტივისტი. მადლობა ნინის და მის სტუმარს ძალიან საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზაზე გავახთ და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. საგარეო ვალით დასაფინანსებელი პროექტებისათვის თანხის ათვისება დაბალი ტემპით მიმდინარეობს. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან 1.227 მილიონი ლარი საგარეო ვალით დაგეგმილი 51 საინვესტიციო პროექტისათვის განხორციელდება, თუმცა 6 თვის შეჯამებით ათვისებულია ამ თანხის მხოლოდ 22%. 21 საინვესტიციო პროექტისათვის თანხა არ არის ათვისებული. 50%-ზე დაბალი ათვისება აქვს 20%-ს, ამასთან 754,000 ლარი დაიხარჯა ერთი საინვესტიციო პროექტის ფარგლებში, რომელიც გათვალისწინებული ბიუჯეტში არ ყოფილა. ეს არის 6 თვის მონაცემები. არც ერთი ლარი არ იყო დახარჯული არაერთ პროექტზე. მათ შორის ქვეშეთიკობის მონაკვეთის ავტომობილო გზა და გვირაბის მშენებლობაზე, ძირულა არგვეთას მონაკვეთის რეკონსტრუქცია მშენებლობაზე, გრიგოლეთი ჩოლოქის მონაკვეთის მშენებლობა, უბისა ძირულა მონაკვეთის რეკონსტრუქცია მშენებლობა და სხვა. მოკლედ აუდიტის სამსახურის გუშინდელ გამოქვეყნებულ ანგარიშზე და მასზე დაყრდნობით ძალიან ბევრი მიმდინარე პროექტზე უნდა ვისაუბროთ. მაიც კიტიშულთან რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრ მასპინძლობ დილამშვიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. გამოვეხმაურები რა თქმა უნდა თქვენ კომენტარს. ბუნებრივია ხარჯვის ნაწილში ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი წელს ნამდვილად რეკორდული თანხის ათვისებას გვეგმავთ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, როგორც იცით, სამინისტროს ბიუჯეტი 1.8 მილიარდ ლარს შეადგენს, საიდან მხოლოდ საგზაო ინფრასტრუქტურაზე, რომელიც თქვენ ახსენეთ და პირველ რიგში ჩამოთვალეთ, არის 1.3 ლარამდე გამოყოფილი მხოლოდ წლის განმავლობაში. ის პროექტები, რომელიც არის ჩამოთვლილი, მათი და სხვა პროექტებიც, მათ შორის, რომელიც უნდა განხორციელდეს ამ თანხის ფარგლებში, მათი ძირითადი ნაწილი არის ყველაზე დიდი და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არის რიკოთის მაგისტრალი და როგორც არის მაგალითად ქვეშეთიკობის გვირაბი და მისასვლელი გზა. ამ პროექტების ხარჯვითი ნაწილი თავდაპირველად ბიუჯეტის დაგეგმარების დროსვე იყო გათვალისწინებული მეოთხე კვარტალში. ამ შემთხვევაში 2018 წლის მეოთხე კვარტალში. გეგმიურად არ უნდა ყოფილიყო გახარჯვა პირველ კვარტლებში და მშენებლობის სპეციფიკაციით პირველ რიგში და პირველ-მეორე კვარტალში საკმაოდ მცირე ხარჯვა კლიმატური პირობების გათვალისწინებით, რაც რა თქმა უნდა ხარისხში აისახება, თორე სადღაც თოვლი გვაქვს, სადღაც არ გვაქვს თოვლი, მაგრამ ამ ნაწილში ჩვენ ჯერ კიდევ, როდესაც 2018 წლის ბიუჯეტით ახდებოდა, ამ პროექტების შეთანხმება და ზოგადად მისი შესყიდვების პროცედურების შეთანხმება მიმდინარეობდა დონორებთან. ჩვენ დღესაც ვართ ამ შემთხვევაში
შემთხვევაში ჯერ კიდევ შესყიდვის პროცესში რიკოთის 3 მონაკვეთზე და 1 მონაკვეთზე წლის ბოლომდე იქნება გამოცხადებული ტენდერი. რაც შეეხება ქვეშეთი კოპის მონაკვეთს, ეს არის დაყოფილი 2 მონაკვეთად, ერთი არის გვირაბი და მეორე მისასვლელი გზა. ორივეზე არის გამოცხადებული ტენდერი, გვირაბის ნაწილი ტენდერი უკვე გაიხსნა, თუმცა ჯერ კიდევ მიმდინარეობს სატენდერო განაცხადების შეფასება, შემდეგ საინვესტიციო ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან შეთანხმება და ასე შემდეგ. ანუ როგორც იცით, ეს რაც თქვენ ძალიან კიდევაც საგარეო ვალით ფინანსდება ეს პროექტები, ანუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ, ევროპის განვითარების ბანკის, აზიის განვითარების ბანკის, იაპონიის EIB, ან JICA და მსოფლიო ბანკი, ანუ ეს არის ამ პროექტების დამფინანსებელი სტრუქტურები და სრულად მთელი სატენდერო პროცედურები, როგორც პროექტების შეთანხმების ჩათვლით, მათ შორის საპროექტო დოკუმენტაციის, ინჟინრის, ანუ კონსულტანტის, ან ზედამხედველი კომპანიის შერჩევა, გატენდერება, შემდეგ სამშენებლო სამუშაოებზე ტენდერების გამოცხადება, მათი პირობების შეთანხმება, ტენდერების შეფასებაც, ანუ აბსოლუტურად ყველა მონაკვეთი თანხმდება მათ შორის საფინანსო ინსტიტუტებთან. ეს არის ხანგრძლივი პროცესი, განსხვავებულია ჩვენი სახელმწიფო შესყიდვების კანონიდან. ჩვეულებრივი დადგენილი, რომელთაც მუშაობს ამ შემთხვევაში მუშაობენ საფინანსო ინსტიტუტები, უბრალოდ მე მინდა ამით ახსნა, რომ ეს პროცესი თავიდანვე იყო დაგეგმილი ისეთი სახით. ეს არის გეგმიური და არ არის ჩამორჩენა ამ ნაწილში. რა თქმა უნდა, ჩამორჩენებიც გვაქვს. ყველასთვის ცნობილი სამტრედია გრიგოლეთის ნაწილი, გრიგოლეთი ჩოლოკის თქვენ ახსენეთ, ანუ ერთ-ერთი ამ შემთხვევაში მონაკვეთია, გვაქვს ჩამორჩენა სამწუხაროდ თიზგზების ნაწილში, ანუ ეს ბაღდათი ქობულებთან დაკავშირებით იყო მათ შორის. ქობულებთან დაკავშირებით იყო ხანგრძლივი სამწუხაროდ წინა წლებში იყო ჯერ კიდევ ჩამორჩენა, რომელიც განსახლების პოლიტიკითაც მათ შორის იგივე დონორებთან ურთიერთობის და მათი განსახლების პოლიტიკითაც განისაზღვრება ზოგ შემთხვევაში. ბულვარზე მახსოვს თქვენი გულისწყრომა რო ადგილზე მოგიწია. ბულვარზე უკვე სხვა პროექტების მენეჯმენტის ნაწილის საკითხია, რომელიც მშენებლობასთან მოყვება, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა უშუალოდ იმ დიდ პროექტებზე, რომელიც დონორს ეძახით, თუმცა სესხებია, რა თქმა უნდა, ყველა და ჩვენი დასაბრუნებელია, მაგრამ ეს არის ზოგან პროცედურული პროცესები, რომელიც თან ახლავს ამ პროექტებს, შესაბამისად ამ პროექტების და ხარჯვის ასეთი სახით განაწილება არის ამასთან დაკავშირებული და ჩვენ ამ შემთხვევაში ამ პროექტების სატენდერო პროცედურები, როგორც აგიხსენეთ, ჯერ კიდევ მიმდინარეობს. გეგმავთ, რომ წლის ბოლოსთვის იქნება შესაძლებელი ხელშეკრულების გაფორმება და საავანსო გადახდების გადახდა. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ტენდერები გვიჩვენებს, ტენდერების მიმდინარეობა და ტენდერების შეფასება, რამდენად ტენდერები შედგა, არ შედგა და რამდენად ეს ყველაფერი გასაგებია, იმიტომ რომ ეს დროში გაწერილი თემები რაც და როგორც არის. ხომ არ იყო ეს მოდი ესე გავუკეთე ფორმულირებას კითხოს ქალბატონია. ხო არ იყო ეს ერთ-ერთი იმ გამოწვევთაგანი, რაც თქვენ დაგვხვდათ სამინისტროში. მე არ მქონდა მანამდე თქვენი დაინტერვიუების საშუალება და მაინტერესებს რა იყო გამოწვევების ის ჩამონათვალი, რომელიც დღეს თქვენ შეგიძლიათ უკვე საზოგადოებას გააცნოთ და რომლის საქმის კურსშიც ბრძანდებოდით, როგორც მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, არ დაგვხვდათ სიურპრიზად, მათ შორის ესეთიც. ზოგადად პირველ რიგში რა თქმა უნდა ფაქტი იმისა, რომ 2012 წლიდან მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ვიყავი, რა თქმა უნდა ამან გაამარტივა ფაქტი ჩემი ამ შემთხვევაში სამინისტროსთან ურთიერთობის, იმიტომ რომ ბევრი ის პროექტი, რომელიც სამინისტრო ახორციელებს, სახელმწიფო მნიშვნელობის არის და შესაბამისად ჩემთვისაც ცნობილი იყო. გამოწვევები არის ზოგადად მშენებლობასთან დაკავშირებული, მე მქონდა სამშენებლო სექტორში მუშაობის გამოცდილებაც მანამდე და ყველა ეს გამოწვევა, რომელიც დამხვდა სამინისტროში, ზოგადად ვერ ვიტყოდი, რომ რამე განსაკუთრებული ყოფილიყო. ეს არის ზოგადად ყველა მთელი იმ პრობლემატიკის სპექტრი, რომელიც ზოგადად პროექტების განხორციელებასთან არის დაკავშირებული. მაინც მონიტორინგისკენ მიდის პინა სირთულის თუ კერძო სექტორი ვერ არის კვლავ ჯერ კიდევ აი მე ვიტყოდი ორივე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კერძო სექტორის ნაწილში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ სახელმწიფო ხარჯავს ასეთ რესურს ინფრასტრუქტურულ პროექტებში და როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფოსთვისაც ეს სიახლეა და ამხელა თანხების ხარჯვა, ეს სიახლე არის კერძო სექტორისთვისაც. და არავისთვის არ არის დასამალი, რომ სამწუხაროდ ჩვენი კერძო სექტორის ბუნებრივი არ არის ხშირ შემთხვევაში მზად ასეთი ხარჯისთვის, ასეთი თანხების ათვისებისთვის, პარალელურად ამდენი პროექტების განხორციელებისთვის, იმიტომ რომ თქვენ ამჟამად ახსენეთ, ხა ჩვენ ვისაუბრეთ ყველაზე
დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, სადაც ძირითადად უცხოური კომპანიები იღებენ მონაწილეობას, თუმცა ხშირ შემთხვევაში ქართული ქვეკონტრაქტორები ყავთ სხვადასხვა მონაკვეთებზე და სხვადასხვა სამუშაოებზე. თუმცა ჩვენ ვახორციელებთ ძალიან ბევრ მცირე პროექტებსაც, მათ შორის რეგიონებში, ბევრი პროექტი აკობულეთი ახსენეთ, იქ გამოწვევა მათ შორის იყო კონტრაქტორის გამოუცდელობა და ხშირ შემთხვევაში ჩვენი კონტრაქტორები ეჭიდებიან იმ სამუშაოს, რომელსაც გონიათ, რომ შეასრულებენ მარტივად. ხშირ შემთხვევაში ზოგ შემთხვევაში კვალიფიკაციის ნაკლებობა, ზოგ შემთხვევაში ცოტა ასე ვთქვათ გადაჭარბებული შეფასება საკუთარი შესაძლებლობებით. ნოდარ ჯავახიშვილის თქვენი ერთ-ერთი წინამორბედის შეფასება მოვისმინეთ, როდესაც ტენდერებთან დაკავშირებით ორდღიანი სამუშაო შეხვედრა იმართებოდა გასულ კვირაში. მან თქვა, რომ იყო შემთხვევები, როდესაც უხარისხოდ კეთდებოდა რიგ შემთხვევებში გარკვეული საქმე გზებზე იყო კონკრეტულად საუბარი. მე მაინტერესებს ბატონო ნოდარ რამდენიმე წლის წინ იყო მინისტრი, დღეს პროგრესი რამდენად გვაქვს იგივე კომპანიების მხრიდან, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ ხო დიდი გამოცდილება, მაგრამ რაღაცა პერიოდი გავიდა პრინციპში. დღეს შეგვიძლია თუ არა უკვე ამ ეტაპზე ვისაუბროთ. იცით ვერ შევაფასებ პროცენტულ გამომჯობესებას თუ გაუარესებას, მაგრამ ეს გამოწვევა არის კვლავ მშენებლობაში მოგეხსენებათ, ხარისხი, ვადები და ბიუჯეტი. ეს გამოწვევა სულ არის, ეს გამოწვევა არის უცხოეთშიც, ამიტომაც უცხოელებს და ამიტომაც დონორებზე ვსაუბრობთ ახლა ზედამხედველი კომპანიების ინსტიტუტი, ამიტომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ყველა ასპექტში, როდესაც დამკვეთსა და შემსრულებელს შორის არსებობს ზედამხედველი ინჟინერი, რომელიც მათ შორის აკონტროლებს ხარისხს. სწორი პროცედურები ან პროცესების სწორი მართვა არის ერთ-ერთი გარანტია იმისა, რომ უხარისხო მშენებლობას ვებრძვით, ასე ვთქვათ, პროცესში, ანუ პრევენცია არის კარგი საპროექტო დოკუმენტაცია, რომელიც ასევე პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვსაუბრობთ უკვე მშენებლობაზე, შედეგზე, როდესაც ვხედავთ უხარისხო ნაგებობას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამ უხარისხო ნაგებობას წინ უძღოდა უხარისხო საპროექტო დოკუმენტაცია, ასე რომ მთელი ჯაჭვია პროცესების, რომელიც ჩვენ ბიზნეს აუდიტორია გვისმენს ძირითადად და რა თქმა უნდა კარგი იქნება ბუნებრივია რომ ყველა ეს კომპანია რომელიც საქართველოში ამ სექტორში მუშაობს იმუშაოს საკუთარი შესაძლებლობების განვითარებას. ეს არის ახალგაზრდა კადრების კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამები, უცხოეთში სწავლების ხელშეწყობა და გარდა ამისა რა თქმა უნდა მუდმივი ტექნოლოგიების ბუნებრივია კი თანამედროვე ტექნოლოგიები არის ზოგადად ვიტყოდი ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ ქართულ სამშენებლო სექტორს, რა თქმა უნდა, სხვა დონეზე აიყვანდა. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ამ შემთხვევაში კერძო უცხოური კონტრაქტორები იღებენ მონაწილეობას ტენდერებში, გარდა იმისა, რომ სამუშაოთა მოცულობა და გამოცდილება აქვთ განსხვავებული ვიდრე ჩვენ ქართულ კომპანიებს, მაგრამ არის მათ შორის თანამედროვე ტექნიკის ფლობა და თანამედროვე ტექნოლოგიების ფლობა. ობიექტურად რომ თქვა, ხშირ შემთხვევაში ქართული კომპანიებისთვის ფინანსურად უფრო ხელმიუწვდომელია ვიდრე იგივე უცხოური. რთულია, რა თქმა უნდა, თუმცა უცხოური კომპანიები აქამდე მიდიოდნენ. ხო, ჩვენ შემთხვევაში ვიცით, რომ ხშირად ჩვენი ქართველი ბიზნესმენები ბიზნესში ინვესტიციების ნაცვლად ვთქვათ, საკუთარი ავტოპარკის გაუმჯობესებით არიან ხოლმე დაკავებული. ამიტომ ეს რა თქმა უნდა არის ბუნებრივი პროცესი, რაც მეტ სამშენებლო სამუშაოებს დააფინანსებს სახელმწიფო, მით უფრო მეტი გამოცდილება და მეტი შესაძლებლობა და მეტი რესურსი დაუგროვდება ჩვენ ქართულ სამშენებლო სექტორს, უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა სექტორმაც იმუშაოს საკუთარ შესაძლებლობების განვითარებას. კითხვა დამესვენებია, კითხვა. ფაქტობრივად ყველა ის პროექტი, რომელიც დღეს მიმდინარე არის, თქვენ თავშივე ერთიანად გაგვაცანეთ, მაგრამ მაინც წლის ბოლომდე რა ეტაპების დასრულებას უნდა ველოდოთ, ვიდრე 2019-ზე გადავალთ. ძირითად პროექტებზე, როგორც ახლა რიკოზე ვისაუბრეთ და ქვეშეთიკოებზე, როგორც აღნიშნე, წლის ბოლომდე გეგმავთ გრიკოთის 4 მონაკვეთია, იქიდან 3 მონაკვეთზე ვცდილობთ მაქსიმალურად ტენდერების მიმდინარეობიდან გამომდინარე, რომ გავაფორმოთ ხელშეკრულება და შესაბამისად გაიესეთ უკვე დაიწყება სამუშაოები. მეოთხე მონაკვეთზე წლის ბოლომდე ასევე იქნება გამოცხადებული ტენდერი და სავარაუდოდ უკვე გამარჯვებულის გამოვლენა იქნება შემდეგი წლის დასაწყისში. ქვეშეთიკობს რაც შეეხება, იქაც 2 მონაკვეთია, ერთ-ერთ მონაკვეთზე
სავარაუდოდ ანუ ტენდერის შეფასება მიმდინარეობს და ნახოთ თუ მოვახერხეთ ამ შემთხვევაში რომ გამოვავლინოთ გამარჯვებული. მეორე მონაკვეთი არის ორეტაპიანი უფრო ხანგრძლივი ტენდერი და შესაბამისად შემდეგი წლის დასაწყისში იქნება უკვე ტენდერის გახსნა. ასე ვთქვათ, როგორც ამას ვეძახით, მაგრამ ეს არის ის ორი ძირითადი მაგისტრალი, აღმოსავლეთ-დასავლეთი და ჩრდილოეთ-სამხრეთი. თუმცა როგორც აღნიშნე, გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი წყალმომარაგების გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაც არის სამინისტროს დაქვემდებარებაში, რომელიც დღეისთვის კავტონი ეკა არის ხელმძღვანელი დიახ. კი, ეს არის ასე ვთქვათ სტუმარი მოინიშნე. კი, ძალიან შემთხვევაში მნიშვნელოვანი სფეროა, ანუ ხშირად გზებზე ვაკეთებთ ხოლმე აქცენტს უფრო მეტი გადაგვაქვს ხოლმე, იმიტომ რომ თანხები არის უფრო დიდი, მაგრამ წყალი მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი ის საბაზისო ინფრასტრუქტურას ვეძახით, რომლის გარეშეც არც ტურიზმის განვითარება არ გამოვა და არც კომფორტული ცხოვრება და ღირსეული ცხოვრების პირობების შექმნა ადამიანებისთვის. ჩვენ მხოლოდ 2012 წლის შემდეგ დავხარჯეთ 600 მილიონ ლარამდე წყლის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში და უახლოესი 2 წლის განმავლობაში გეგმავთ კიდევ 500 მილიონი ლარის სამუშაოების ანუ პროექტების დაწყებას. მათ შორის წლის ბოლომდე მოხდება მარნეულის წყალმომარაგების ტენდერში გამარჯვებული კომპანიის გამოვლენა, ასევე იგეგმება ხაშური, ვანი, სამტრედია, ანუ ამ ეს ტენდერები ნიშნავს, რომ ის ლოკაციები, რომელსაც თქვენ ასახელებთ, უკვე სრულად დასრულებული იქნება, ანუ რუკაზე მოინიშნება როგორც წყალგაყვანილობის სისტემის თქვათ მოწესრიგება ბოლომდე და ჩვენ დღესდღეობით გვაქვს ვითარება, როდესაც დიდ ქალაქებშიც როგორც არის ქუთაისი მათ შორის ჩვენ არ გვაქვს 24 საათიანი სრული წყალმომარაგება. ანუ ის რუკაზე მონიშნულია როგორც წყალმომარაგების ობიექტი ბუნებრივია, მაგრამ ხარისხიან და 24 საათიან წყალმომარაგებას იქ ვერ უზრუნველყოფთ. ქუთაისში ამ ეტაპზე მიმდინარეობს სამუშაოები, როგორც კი დასრულდება, ანუ ამიტომ ჩვენ რუკაზე ის ბოლომდე გამწვანდება, მაგრამ თქვენ სწორად აღნიშნეთ, ბევრგან გვაქვს ვითარება, სადაც ვთვლით, რომ წყალი არის, ანუ ონკანში წყალი მოდის, მაგრამ განსაკუთრებით სოფლებზე გვაქვს საუბარი, სამწუხაროდ ამ წყლის ხარისხი ხშირ შემთხვევაში არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებიც არის დადგენილი სასმელ წყალთან მიმართებაში, იმიტომ რომ არ არის სათანადოდ მოწყობილი სათავე ნაგებობა, ციკლი არ არის წყლის გამწმენდის სრულად გაკეთებული და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ამსახურებით მხოლოდ 1.600.000-მდე აბონენტს ჩვენი კომპანია, გარდა ამისა იცით რომ 1.600.000-მდე აჭარის წყალმომარაგების კომპანია ცალკე ფუნქციონირებს, ისევე როგორც GVP. ჩვენი გათვლებით, რომელიც ასევე ჯერ კიდევ სამწუხაროდ ამის სუსტი სტატისტიკაც არ არის და ამას ვადგენთ ამ ეტაპზე, 600.000 ადამიანამდე ცხოვრობს ჯერ კიდევ ცენტრალური წყალმომარაგების გარეშე. აჭარა ახსენეთ და ტურიზმი ერთდროულად და მე ბოლო კითხვას დავსვამ გიორგი და მე რეკითმობ. გასულ კვირაში ჩვენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე გვერდებოდა, რომელმაც თქვა, რომ აჭარის თავმჯდომარესთან სეზონის შეჯამებაზე შეხვედრა რომ იყო, მათ დაგეგმეს, რომ მათ შორის ცენტრალურ მთავრობასთან ჰქონდეთ კომუნიკაცია იმისათვის, რომ ზემო აჭარაში ტურიზმის ინფრასტრუქტურის გასავითარებლად გზების მიმართულებით იყოს ახალი გეგმები. 2019-ში უნდა ველოდოთ თუ არა ამ კონკრეტულ რეგიონში ინფრასტრუქტურის სამინისტროს გააქტიურებას და რა პროექტები გაქვთ 2019-ში დღევანდელი გადმოსახედიდან გეგმაში რომ შეიძლება იგი ლაპიაშვილს სულ აჭარაზე გქონდეს კითხვა. დიდი ხანი არ ყოფილა სეზონის დასასრულს მაგრამ გავლენა არის რეგიონალური განვითარების ამ შემთხვევაში, რადგანაც ჩვენი სამინისტროს დასახელება რეგიონული განვითარებით იწყება. აჭარას რაც შეეხება აჭარის შემთხვევაში ავტონომიური რესპუბლიკას ხავს თავისი გზების დეპარტამენტი და მათ აქვს შესაბამისი თავისი ბიუჯეტი იმისთვის, რომ საკუთარი მუნიციპალური გზების კეთილმოწყობა მოხდეს, თუმცა ქობულეთის შემოვლითი გზა, ბათუმის შემოვლითი გზა, ხულო-ზარზმას მონაკვეთი, ანუ ეს დიდი გზები, რომელიც უფრო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის არის, რა თქმა უნდა, ჩვენი გზების დეპარტამენტი ახორციელებს ამას. ხულო-ზარზმაზეც გვაქვს გამოვლენილი გამარჯვებული კომპანია, წელსამცხარო სამუშაოების დაწყება უკვე სეზონიდან გამომდინარე ვერ მოხერხდება, მაგრამ ვარაუდობთ, რომ გაისად იქნება შესაძლებელი ამ სამუშაოების დაწყება, მაგრამ
აჭარის გარდა თქვენ მზადეთ ტურისტული ინფრასტრუქტურა ზოგადად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირად როგორც ვახსენე, ხშირად ეს პატარა შემჩნეველი თითქოს პროექტები, ანუ არა ისეთი გრანდიოზული როგორც რიკოთია, ძალიან დიდი ცვლილებაში აქვს იმ რეგიონში და იმ ტურისტულ ობიექტში. აბასთუმანი ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითია. აბასთუმანთან დაკავშირებით ჩვენ იცით რომ ვთქვათ ისტორიულად ძალიან ესეთი საინტერესო ადგილი, ანუ ეს ადგილი რომელშიც არის კომბინირებული როგორც კურორტი, ანუ რომელიც არის ცნობილი თავისი ბუნებრივი, ანუ ჰავა, რომელიც იმ კურორტში არის, ხო, ამ შემთხვევაში სიმაღლე, თვითონ ლანდშაფტი ძალიან ლამაზი ადგილია, მაგრამ ამასთან ერთად მას აქვს ისტორია და პრაქტიკულად ყველა ის სახლი, ანუ 100-ზე მეტი ძალიან პატარა სივრცეში, პატარა მონაკვეთში, სულ 2 კილომეტრი თუ 3 კილომეტრია თუ არ ვცდები თვითონ აბასთუმნის დასახლება, მაგრამ 100-ზე მეტი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია ამჟამად. მუნიციპალური განვითარების ფონდი უკვე ახორციელებს იქ ისტორიული სახლების ამ ეტაპზე მხოლოდ ფასადების რეაბილიტაციას, თუმცა ჩვენ გვაქვს იქ ეგრეთ წოდებული urban upgrade პროექტი, ანუ რაც გულისხმობს მთლიანად მუნიციპალური ინფრასტრუქტურის აღდგენას. უკვე გვაქვს გამოცხადება, ანუ ვაცხადებთ ამ შემთხვევაში ტენდერს წყალგაყვანილობის და კანალიზაციის სამუშაოებზე, რომელიც სამწუხაროდ აბასთუმანში დღემდე არ არსებობდა. ეს ისე როგორც ვამბობთ, ვერც ერთი კურორტი ვერ განვითარდება თუ ინფრასტრუქტურა არ არის იქ მოწყობილი. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, არის გათვალისწინებული შიდა გზების მოწესრიგება, სკვერების და ზოგადად ანუ საკურორტო ინფრასტრუქტურის შექმნა. ამ ეტაპზე ასევე მუშაობთ აბასთუმნის ობსერვატორიაზე, რომელიც დღეს უკვე მიუხედავად მისი საკმაოდ მძიმე ვიზუალური და არსებული მდგომარეობისა საკმაოდ ატვირთულია როგორც ტურისტული ობიექტი და სრული რეაბილიტაცია არის დაგეგმილი, მიმდინარეობს უკვე პროცესშია ეს პროექტი აბასთუმნის ობსერვატორიის, ასე რომ საბაგიროს აღდგენა, ანუ ეს არის ერთ-ერთი პროექტი ამ შემთხვევაში, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდის მეშვეობით ბახმაროში იქნება თუ არა მსგავსი პროექტი? ბახმაროში ჩვენ ამ ეტაპზე უკვე ახორციელებთ ელექტროგაყვანილობის, ცენტრალური ელექტროგაყვანილობის მოყვანას. იქ წლების განმავლობაში ეს პრობლემა იყო, იმიტომ რომ წყლის თვითონ ამ შემთხვევაში შუქის განათების ხარისხი ისეთია, რომ დაბალი ძაბვა და ასე შემდეგ, ანუ ამ ინფრასტრუქტურას უკვე ახორციელებთ და კი ბახმაროშიც ჩვენს გვაქვს დაგეგმილი გარკვეული პროექტები. მნიშვნელოვანია ასევე იმის აღნიშვნა, თქვენ იცით, რომ ჩვენ მცირე მთავრობის კონცეფციის ფარგლებში და სამინისტროების ფუნქციების განაწილების პროცესში ჩვენთან გადმოვიდა სივრცითი მოწყობის კომპონენტის ეკონომიკის სამინისტრო და რა არის ეს და რას ვაკეთებთ, ხო? ანუ ბახმარო ახსენეთ და აბასთუმანი ორივე ამ ლოკაციაში ბახმაროში უკვე გაკეთდა განვითარების გეგმა, ანუ განაშენიანების რეგულირების გეგმაც, მათ შორის და გეგმაც და ასეთი პროცესი უკვე იწყება აბასთუმანშიც და ბევრი ასეთი ლოკაცია განსაკუთრებით ტურისტულად საინტერესო კურორტებზე ვსაუბრობთ და საინვესტიციო საინტერესო ადგილებზე, სადაც ეს განვითარების გეგმები ან დგებოდა თქვა ეკონომიკის სამინისტროს მიერ, მაგრამ შემდგომში ცოტა გახლეჩილი იყო ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებდით ინფრასტრუქტურას, გეგმა ცოტა ცალკე არსებობდა, ჩვენ ცალკე ვარსებობდით და მუნიციპალიტეტები, რომლებიც ძირითადად ასრულებენ შემდეგ ამ გეგმას და რომლის ვალდებულებაც არის ამ გეგმის შესრულება კიდევ მესამე შტო იყო. ეხლა ჩვენთან გადმოტანით ჩვენ უკეთესი შესაძლებლობა გაგვიჩნდა გეგმის დაგეგმარების დროს უკვე ვიფიქროთ რა ინფრასტრუქტურა იქნება იქ გასაკეთებელი, შესაბამისად ბახმაროც და აბასთუმანიც არის მსგავსი გადაწყვეტილებები. ბახმაროს და აბასთუმნის მე არ მინდა პირდაპირ კანაბისზე გადასვლა, ამიტომ მოკლე კითხვა დაკავშირებულია თქვენ? არა, უბრალოდ რაღაცა ჩემთვის არ არის. რაღაც ჩემთვის რაღაც დასვენებასთან ხო არ არის ასოცირებული. უფრო ინფრასტრუქტურის იმ წიაღსვლებზე რაც სასახად მომწონს და კიდევ მომეწონა არ დავმალავ, ზოგადად არც არაფერს არ ვმალავ ეთერში. თქვენი დამოკიდებულება თქვენივე პროლოგში იყო, რომ ეს არის მაინც ცესხი, რასაც ჩვენ ვიღებთ და ამითი ზოგადად ყველანი ბედნიერები ვერ ვიქნებით, მაგრამ მეორე მხრივ თქვენ არ ახართ ერთის მხრივ პირდაპირ ბენეფიციარი ამ კითხვის, მაგრამ თან დაბრძანდებით თავრობის ვიცე-პრემიერი. რამდენად გათვლილია ყველაფერი სწორად, ეს ფინანსთა სამინისტრო ამაზე იდეაში უფრო მოპასუხე, მაგრამ 353 მილიონი, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად გამიხარდა ზაფხულში. არა, კიდევ სხვა ორი თემა გამიხარდა ყოფნისას. როცა არ ვიყავით, ჯაიკასთან ხელმოწერილი თქვენი პირველი მოადგილის და საგზაო დეპარტამენტის მიერ და ასევე ბატონი მაჭავარიანი. პირობები
ალბათ საქმის კურსში ბრძანდებით. რამდენად არის ის მისაღები და ადეკვატური ქართული ეკონომიკის განვითარებისა შემდგომ წლებში? ძალიან მისაღები და ძალიან ადეკვატურია. ეს არის სუვერენული სესხი, ეგრეთ წოდებული, პრაქტიკულად 0%-იანი. ეს ინფორმაცია გქონია ამ შემთხვევაში ეს ყველა ეს სესხები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ყველა არის სუვერენული ვალი და გიპასუხებთ ამ კითხვაზეც. ანუ ჩვენც ვართ ამ პროცესში ჩართული, ეს არ არის მხოლოდ ფინანსთა სამინისტრო და ნებისმიერ გზაზე ხდება მიზანშეწონილობის კვლევის ჩატარება. და ზუსტად ამ კვლევის ფარგლებში ჩვენ მაგალითად ჩვენ სივრცითი მოწყობის გეგმა მოგეხსენებათ, რომელიც 2016-ში იყო ჯერ კიდევ დაანონსებული, მაგალითად გზების ნაწილი რუსთავი, წითელი ხიდის და სადახლო აგეთის მიმართულება იმის გამო, რომ უშუალოდ ასეთი მიზანშეწონილობის კვლევა ჩატარდა, რომელმაც გვანახა, რომ გზის დატვირთულობის ხარისხი ჯერ კიდევ არ არის იმ კოეფიციენტამდე მიყვანილი, როდესაც საჭიროა დამატებითი გზის, ვთქვათ, მეორე ზოლის მოწყობა ან გზის გაფართოება, ან გზების ამ შემთხვევაში, ხო, ანუ გაუმჯობესება, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ გზების მშენებლობის დაწყება გადაგვედო. ანუ ეს არის ის პროცესი, როდესაც ჩვენ პასუხობთ, რომ რამდენად ანუ ეს არის ის გეგმა, რომელიც პასუხი რომ მივიღეთ სუვერენულის გარდაც ჩვენ ამ შემთხვევაში მთელ ინფრასტრუქტურას ვგეგმავთ დროში, ვუყურებთ იმას, თუ რამდენად დატვირთულია ეს თუ ის გზა, რამდენად ეს თუ ის გზა საჭიროებს გაფართოებას და ავტობანად გადაკეთებას, თუ არ საჭიროებს ავტობანად გადაკეთებას, ასე რომ ეს პროცესი მიმდინარეობს და მშვიდად შეგვიძლია ვიყოთ. კარგი, ვიქნებით. შვიდად შეგვიძლია ვიყოთ თუ არა კანაბისის კულტივაციასთან დაკავშირებით. მე თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს ეკონომიკურ ჭრილში ამ თემასთან დაკავშირებით. კანაბისის კულტივაცია რას მოუტანს ქართულ ეკონომიკას? თქვენი დამოკიდებულება მაინც გითხრათ. პირველ რიგში ჩემი დამოკიდებულება არის რომ ეს არ არის ეკონომიკური საკითხი. არ არის. ჩვენ პირველ რიგში ვსაუბრობთ და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ქონდა საზოგადოებაში ვნებათა ღელვა, ზოგადად, რა თქმა უნდა, ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში ქონდა ძალიან ბევრი გამოსვლებიც, საუბრებიც და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, ყველანი მივედით იმ დასკვნამდე, რომ ზოგადად ნარკოპოლიტიკა ჩვენს ქვეყანაში არის შესაძლებელი. ხო, უკვე ვსაუბრობთ უფრო ჰუმანურ ნარკოპოლიტიკაზე, არა მხოლოდ დაჯაზე ორიენტირებულ, ანუ მომხმარებელზე ვსაუბრობ პირველ რიგში, არამედ მომხმარებელს უნდა დავეხმაროთ. პრევენციაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული პირველ რიგში, სადაც ჯანსაღი ცხოვრების წესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სადაც ჩვენ სამინისტროსაც, როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც ჩვენი წვლილი გვაქვს, როდესაც სპორტული ობიექტების მშენებლობით ვართ მაგალითად რეგიონებში დაკავებული. ფაქტია. მუშაობთ, მაგრამ ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ამ პოლიტიკისგან დამოკიდებულების გამოძახილი იყო სავარაუდოდ ამ შემთხვევაში მათ შორის ალბათ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც. მაგრამ ამ გადაწყვეტილების შემდეგ მოგეხსენებათ აღმოჩნდა იმ რეალობაში, როდესაც პრაქტიკულად დერეგულირებული აღმოჩნდა. ანუ არა თუ დეკრიმინალიზირებული, არამედ არაფერი რეგულაცია, ძველი კანონი აღარ მოქმედებდა და ბევრს გაუჩნდა განცდა, რომ ყველაფერი არის შესაძლებელი. ამიტომ ჩვენ რაც გავაკეთეთ და რატომაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გახდათ ამ პაკეტის შემმუშავებელი და ინიციატორი, იყო ის, რომ ჩვენ ვეცადეთ დაგვერეგულირებინა შესაბამისად როგორც მოხმარება პირველ რიგში და უკვე მოხმარებასთან ერთად, როდესაც ვსაუბრობთ რეგულაციაზე, ამასთან ერთად უკვე კულტივირების რეგულაციასაც, ასევე კულტივირებასაც სჭირდება რეგულაცია. ანუ თუ ჩვენ ვსაუბრობთ მოხმარებაზე და ვსაუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება საზოგადოებრივ სივრცეში მარიხუანის მოხმარება და შესაბამისად მარეგლამენტირებელია. შემდეგი კითხვა თუ ჩდება და კვლავ მოსახლეობას თუ უჩნდება განცდა, რომ ესე იგი შესაძლებელია მოყვანა, ვამბობთ არ შეიძლება მოყვანა და მოყვანა თუ არის, მაშინ არის შესაძლებელი მხოლოდ ამ სახით. თუმცა ამ მოყვანასაც რა თქმა უნდა აქვს თავისი ეკონომიკური ასპექტიც, რომელსაც ასევე ცნობილია თქვენთვის, რომ ძალიან ბევრი ისეთი ქვეყანა, ბევრი მოვისმინე, რომ კოლუმბიზაცია და ავღანიზაცია არის საქართველოს ამ შემთხვევაში დიდი ბრიტანეთი, კანადა, საბერძნეთი, ისრაელი, ან ყველა ის ქვეყანა, ვერც ერთ ამ ქვეყანას ვერ დავაბრალებთ, ასე ვთქვათ, ნარკოტრაფიკის, ასე ვთქვათ, შემოსავლებზე დახნობას და შესაბამისად რაღაც ტიპის, ხო, იურიდიული ვაკუუმი, რომელიც წარმოიშვა თქვენი ბრძანებით ამ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ
ალბათ გზავნილის მიწოდება სხვანაირად შეიძლება. ამიტომ ამ შემთხვევაში კომუნიკაცია არის ნამდვილად მნიშვნელოვანი, შესაბამისად ჩვენი გადაწყვეტილებაც მოგეხსენებათ ამ ბოლოდროინდელი რაც არის, რადგანაც ასეთი ნებადართულობა გამოიწვია და კითხვები გამოიწვია, მოდი ასე ვთქვა და არაერთგვაროვანი შეფასება დროში გადაიწევს კულტივირების ნაწილი, მხოლოდ რა თქმა უნდა მოხმარების რეგულირების ნაწილი იქნება მსგავსი. მადლობა მაიაცკიტიშვილ სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. ამ ინტერვიუს სულ მალე რამდენიმე წუთში BMWG-ზე ნახავთ, ასევე მის ძალიან ბევრი ინფორმაციას და ტექსტუალურ ვერსიას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლეა. მოკლედ გვისქირეთ, გვიყურეთ, სულ რამდენიმე წუთში ტელევიზიის საინფორმაციო სამსახური შევა ეთერში, მე 20 წუთით მოგაკლებთ მარტო თავს. მაგრამ არ მოგაწყენთ შემდეგი ნახევარ საათის განმავლობაში ქალების ნარატივით დავბრუნდებით.